ინტერნეტის სავსეა შეთქმულების თეორიებით თითქმის ყველა წარმოსადგენ თემაზე. ზოგი ადამიანი ფიქრობს, რომ სოფლიოს მთავრობები ცდილობენ დააჩქარონ სამყაროს დასასრული. სხვები ფიქრობენ, რომ მთვარეზე დაშვება არასდროს მომხდარა, ან რომ ზოგიერთი ცნობილი ადამიანი ორმაგებითაა შეცვლილი, რომ მხოლოდ რამდენიმე მაგალითი დავასახელოთ. ნომერი 20. ჩვენგან უმეტესობას ნაცნობია ტერმინი დიდი ძმა, ფრაზა, რომელიც პირველად გაჩნდა დისტოპიურ რომანში 1984, რომელიც ჯორჯ ორუელმა 1948 წელს დაწერა და დღესაც შედევრად ითვლება. სინგში ორუელი აღწერს მომავალს, სადაც მთელი მსოფლიო ერთიანი მთავრობის მიერ იმართება. ეს არის ჩაგვრის ეპოქა, როდესაც საზოგადოებას აიძულებენ დაემორჩილონ ბრძანებებს. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი გადაჰყავთ საიდუმლო ოთახში, ოთახი ასერთიში, საიდანაც ისინი სულიერად და ფსიქოლოგიურად გადახილები გამოდიან. ციგნის ყველაზე დასამახსოვრებელი ასპექტია ის, რომ ყველა მუდმივი მეთვალყურეობის ქვეშაა და ერთი არასწორი ნაბიჯი ან აჯანყების მცდელობა უკიდურესი მიკერძოებით ისჯება. რეალურ სამყაროში ბევრს ეშინია, რომ ეს რეალობად იქცევა, რადგან უსაფრთხოების კამერები ყველგან არის განთავსებული. და უკვე დამტკიცებულია, რომ სოფლიოს მთავრობები საკუთარ მოქალაქეებს უთვალთვალებენ. ამას კარგი მაგალითი აქვს. როცა ვინმე მეგობართან პირადად ან სიტყვიერად განიხილავს ახალი პროდუქტის ყიდვას, შემდეგ კი რამდენიმე წუთში სწორედ ამ პროდუქტის რეკლამები ეჩვენება თავის სმარტ მოწყობილობაზე. ესევე დამტკიცებულია, მადლობა ინფორმატორებს, რომ ისეთი სააგენტოები, როგორიცაა NSA, დიდი ხანია უსმენენ ადამიანების სატელეფონო ზარებს, მიუხედავად იმისა, რომ ყოველთვის ამტკიცებდნენ, არასდროს დაარღვევდნენ მათ პირად ცხოვრებას ასეთი გზით. შედეგად საზოგადოებაში პარანოია იზრდება, განსაკუთრებით იმიტომ, რომ ჩვენგან უმეტესობას სჭირდება თავისი მოწყობილობები, მაგალითად მობილური ტელეფონები და ლეპტოპები, რათა იშოვოს ფული და ახლობლებთან კავშირი შეინარჩუნოს. კონსპირაციული თეორიები ამ თემაზე გაიზარდა 2000-იანი წლების დასაწყისში, როდესაც გამოცხადდა, რომ ანალოგური ტელევიზია ეტაპობრივად გაუქმდებოდა და მის ნაცვლად ციფრული ტელევიზია შემოვიდოდა. პირველი ქვეყანა, რომელმაც ამ ცვლილებას უპასუხა, იყო გერმანია, სადაც 2003 წელს ყველა მიწისზე და ანალოგური სიგნალი გამოირთო. ასეშის მთავრობამ გადაწყვიტა, რომ ანალოგური სიგნალები 2009 წელს გამოირთვებოდა, ხოლო ამ ცვლილების საერთაშორისო საბოლოო ვადად 2015 წელი დადასტურდა. გადართვის მიზეზი იყო ის, რომ ანალოგური სპექტრი სხვა მიზნებისთვის გამოყენებული იყო. ის გათავისუფლდებოდა 4G და 5G სერვისების მაუწყებლობისთვის. მაგრამ ციფრულზე გადართვა მაყურებლებს ასევე მისცემდა უკეთეს გამოსახულებასა და ხმის ხარისხს, როცა ისინი უყურებდნენ თავიანთ საყვარელ გადაცემებს. გარდა ამისა, ციფრული ტექნოლოგია საშუალებას მისცემდა ერთსა და იმავე სიხშირის სივრცეში ერთდროულად ბევრად მეტი არხის მაუწყებლობას. უმეტესობისთვის ეს სასიხარულო ამბავი იყო, რადგან ახლა მათ შეეძლებოდათ თავიანთი გადაცემების უფრო მაღალი გარჩევადობით ყურება, მაგრამ ყველა ასე არ ფიქრობდა. პირველ რიგში ისინი ეწინააღმდეგებოდნენ იმ აზრს, რომ მათ არ ჰქონდათ არჩევანი და იძულებულნი იყვნენ გადასულიყვნენ ახალ სისტემაზე და ფიქრობდნენ, რომ კულისებში რაღაცა უფრო ბნელი ხდებოდა. კონსპიროლოგებმა უცნაური განცხადებების გაკეთება დაიწყეს და ბევრმა ადამიანმა მათ დაეთანხმა. მათ აშფოთებდათ, რომ ახალი ციფრული ტელევიზორები, რომლებიც ტელევიზორის საყურებლად იქნებოდა საჭირო, დამონტაჟებული იქნებოდა ფარული კამერებით, რომლებიც ჩვენს ყოველ მოძრაობას დააფიქსირებდა მაშინ, როცა სახლში ან ოფისში ვიქნებოდით. სამედიცინო დაწესებულებები, სამთავრობო შენობები, სხვა საჯარო სივრცეები, როგორიცაა ბარები და რესტორნები, ასევე არ იყვნენ დაცულნი. იმ დროისთვის, როცა გადასვლა დასრულდებოდა, პრაქტიკულად მთელი მსოფლიო 24 საათიანი მეთვალყურეობის ქვეშ იქნებოდა და პირადი სივრცე საერთოდ აღარ იარსებებდა. ეს ინფორმაცია შემდეგ შეიძლება გამოყენებულიყო მრავალი მიზნისთვის, მაგალითად რეკლამისთვის და ზოგადი ჯაშუშობისთვის. ამ მტკიცებების მიუხედავად, ეხლა უმეტესობას ციფრული ტელევიზორი აქვს, მაგრამ ბევრი ადამიანი მაინც დისკომფორტს გრძნობს საკუთარ სახლში, რადგან ფიქრობენ, რომ დიდი ძმა მუდმივად უთვალთვალებს. ნომერი 19. Gravity Falls არის ანიმაციური სატელევიზიო სერიალი, რომელიც ეთერში გავიდა 2012 წლის ივნისში და დასრულდა 2016 წელს. მიუხედავად იმისა, რომ ის ბავშვებზეა გათვლილი, სერიალს საკმაოდ ზრდასრულის მსგავსი ატმოსფერო აქვს, დემონური შეპყრობისა და ზრდასრულთა იუმორის დამატებით. სერიალის მთავარი გმირები არიან საიდუმლო ტყუპები, Dipper და Mabel Pinesები, რომლებიც გაგზავნეს საცხოვრებლად თავიანთ დიდ ბიძასთან, იდუმალ ქალაქში სახელად Gravity Falls-ი. Grankle Steny დაავალებს და ძმას, Marthan, მისი საიდუმლოთა ქოხი, ტურისტული მახე, რომელიც მას ეკუთვნის. ტყუპები სხვადასხვა თავგადასავალში ებმებიან, რათა ქალაქის საიდუმლოებები ამოხსნან. სხვა გამორჩეული პერსონაჟებია Susie ხელოსანი, Wendy, მშვიდი თანამშრომელი, მოხუცი მაკაკეტი, რომელიც ადგილობრივი მზარეულია, Lil Gideoni, პატარა ბიჭი, რომელიც მოგვიგვიანებით ბოროტმოქმედი ხდება, და Stanfordi, წიგნების ავტორი და Stanis ძმა. სერიალში ერთ-ერთი სხვა მამაკაცი ბოროტმოქმედია Bill Ciperi, სამკუთხა დემონი, რომელიც Gravity Falls-ის დაპყრობას გეგმავს.
ამ შოუსთან დაკავშირებული შეთქმულება შეიძლება მიგვიყვანოს მასონებისა და ილუმინატების თემამდე. ერთმა ფენმა აღნიშნა, რომ დიპერი პერსონაჟის ნამდვილი სახელი არ არის, არამედ მეტსახელია. ისინი აღნიშნავენ, რომ ორ ძმას, სტენლის და სტენფორდს, მსგავსი სახელები აქვთ და ტყუპებსაც სავარაუდოდ მსგავსი სახელები ექნებოდათ. ამიტომ თეორეტიკოსმა დიპერისთვის მოიფიქრა ალტერნატიული სახელი, რომელიც მებელს შეეფერებოდა, მაგალითად, გეიბლი. გადამოცემების შემდეგ მან გაიგო, რომ ეს სინამდვილეში სახელია, რომელიც ნიშნავს კედლის სამკუთხა ნაწილს ორმაგი დახრილი სახურავის კიდეებს შორის. ეს შეესაბამებოდა მთელი შოუს ზოგად განწყობას The Bill Cipher's Demons. მაგრამ სხვა თეორეტიკოსმა ალტერნატიული თეორია წამოაყენა. ის აღნიშნავს, რომ სტენლი და სტენფორდი ორივე სახელში ერთი და იგივე პრეფიქსი აქვთ, რაც ნიშნავს, რომ იგივე წესი იქნებოდა დიპერისა და მეიბელისთვისაც. სახელი, რომელიც მან შემოგთავაზა, იყო მეისონი, როგორც Freemasonში. ამ წინადადებას ის ამყარებს ილუმინატების პირამიდის სიმბოლოს გამოსახულებით, რაც კიდევ ერთხელ აკავშირებს ამ ორ პერსონაჟს ერთმანეთთან. ზოგიერთმა აღნიშნა, რომ სტენფორდმა სულ 6 წიგნი დაწერა, მაგრამ ჩვენ მხოლოდ მეორე და მესამე ნომრები ვიცით. ზოგი ფიქრობს, რომ სუსმა მართლაც დაწერა ერთ-ერთი მათგანი თავისი ქალაქის ფართო ცოდნის გამო, და რომ მოხუცი მაკგაგეტი ერთ-ერთ მათგანს ფლობს, რომელსაც ირანებს თავისი უცნაური განადგურების მანქანების ასაშენებლად. ასევე არსებობს რამდენიმე შეთქმულების თეორია ლილ გიდეონზე, რომელთაგან ერთ-ერთი ამტკიცებს, რომ მან ამულეტი გამოიყენა დედამისის გონებაზე ზემოქმედებისთვის. მის დედას სახეზე მუდმივად შეშინებული გამომეტყველება აქვს. ერთ მომენტში სერიალში მან თვითონ თავისთვის ჩაილაპარაკა. უბრალოდ გააგრძელე მტვერსასრუტით მუშაობა, რაც მიუთითებს, რომ ის მართლაც რაღაც ის ეშინოდა, რაც მისა და მისი შვილის შორის მოხდა და მას მისდამი მორჩილება ჩაუნერგეს. სერიალის მოვიანო სეზონებში ბოროტი პირამიდა საბოლოოდ დამარცხდა, მაგრამ ზოგიერთი ფანი ფიქრობს, რომ ის სინამდვილეში გადარჩა და ახლა გრანგლსტენის გონებაში ცხოვრობს. ფილმის თეორეტიკოსებმა ვარაუდობდნენ, რომ Cypher Stans მაშინ აკონტროლებს, როცა ის სცინავს და ამის მინიშნებები მთელ სერიალშია გაფანტული. მაგრამ ერთ-ერთი მთავარი მინიშნება მესამე ჟურნალშია. ჟურნალში შემდეგი იყო დაწერილი. აღმოჩნდა, რომ მეხსიერების წაშლის ეფექტი შეიძლება გაუქმდეს წარსულიდან მნიშვნელოვანი სურათებისა და ადამიანების ნახვით. სტენმა ბევრად უფრო სწრაფად რომ აღიდგინა მეხსიერება, მიზეზი ის იყო, რომ აღდგენა მაშინვე დავიწყეთ, როცა წაშლა ჯერ კიდევ ახალი იყო, კონტაქტიდან 1 საათზე ნაკლებ დროში. თუ სხივის ეფექტი მართლაც გაუქმდა მაშინ, როცა მას მეხსიერება დაუბრუნდა, ეს შეიძლება ნიშნავდეს, რომ საიფერი ჯერ კიდევ მის შიგნითაა. თეორეტიკოსების შემდეგ მიუთითებენ ყველა მინიშნებაზე, რომლებიც ამ თეორიას ამყარებს, მათ შორის ბილ შიფერის უკუღმა შეტყობინებასა და ნადირობას რეალური შიფერის ქანდაკებების საფონელად. ასევე არის რამდენიმე უცნაური მსგავსება ამ ორ პერსონაჟს შორის მთელი შოუს განმავლობაში. კიდევ ერთი დამადასტურებელი მტკიცებულება ამასთან დაკავშირებით უკავშირდება კიდევ ერთ შეთქმულებას. ზოგი ფიქრობს, რომ სტენს შეუძლია გამოიგონოს კალბი მოგონებები, რათა მოატყუოს და შეცდომაში შეიყვანოს საიფერი. ის ავტომატში კოდს აკრებს, რათა საიდუმლო ოთახის კარი გააღოს და ყოველ ჯერზე 5 ღილაკს აჭერს. მაგრამ სერიაში Dreamscape-ი, სადაც გუნდი მის მოგონებებში მოგზაურობს, ერთ-ერთი მოგონება სხვა კოდს აჩვენებს. ერთ-ერთ ეპიზოდში ყველა პერსონაჟს მიწაზე განათებულ შიფრზე უნდა გაჩერდეს. არსებობს 9 სიმბოლო, რომელთაგან თითოეული დაკავშირებულია ერთ-ერთ პერსონაჟთან. ზოგი თეორეტიკოსი ფიქრობს, რომ ბილი მხოლოდ სტენის ჩარევის გამო არ განიდევნა, არამედ იმიტომაც, რომ პერსონაჟები სწორ სიმბოლოებზე არ იდგნენ. ისინი განსაკუთრებით ორ პერსონაჟს გულისხმობენ, Dippers და Wendy's. Dippery, რომელსაც ქუდზე ფიჭვის ხის გამოსახულება აქვს, ფიჭვის ხის სიმბოლოზე დგას, მაშინ როცა Wendy ყინულის სიმბოლოზე დგას. მაგრამ გოგონა უფრო ბუნებაში ყოფნას ამჯობინებს და მერქნის მჭრელების ოჯახიდანაა, ასე რომ ალბათ სწორედ ის უნდა იდგეს ფიჭვის ხის სიმბოლოზე. ამას ის ფაქტიც ამყარებს, რომ შოუს ბოლოს ისინი ქუდებს ცვლიან. დიპერი იქნებოდა ყინულის სიმბოლო, რადგან მას ხშირად ხედავენ ყინულით ხელში და cool, ანუ მაგარი ყოფნა მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ნომერი 13. ადამიანები საუკუნეების განმავლობაში იყვნენ მოხიბლული ღამის ცით, ხოლო მეცნიერები ძალიან დიდი ხანია სწავლობენ ვარსკვლავებს. მას შემდეგ ჩვენ ბევრი რამ ვისწავლეთ ჩვენი მზის სისტემის შესახებ და იმ სისტემების შესახებ და ის შესახებაც, რომლებიც მილიონობით სინათლის წელიწადით შორს არსებობენ. Mercury, Venera, Marsi, Jupiteri და Saturni ადამიანებს პრეისტორიული დროიდან რეიცოდნენ, რადგან ისინი ღამის საზეს შეუიარაღებელი თვალით ჩანს. მაგრამ სხვა პლანეტები უფრო რთულად აღმოსაჩენია. პირველი ტელესკოპური აღმოჩენები 1791 წელს გაკეთდა, როდესაც William Herschelმა ურანი აღმოაჩინა. 1848 წელს იოჰან გალემ ნეპტუნი აღმოაჩინა, მას შემდეგ რაც ურბენ ლევერიესა და ჯონ კაუჩ ადამსის ნაშრომები შეისწავლა. Pluton, რომელიც ახლა აღარ ითვლება პლანეტად, 1930 წელს კლაიდ თამბომ აღმოაჩინა და ახლა ის ჯუჯა პლანეტად არის გადაკლასიფიცირებული.
მას შემდეგ ჩვენ შევისწავლეთ კოსმოსის რაც შეიძლება მეტი ნაწილი, მაგრამ ზოგიერთი კონსპიროლოგი, რომელთაგან ერთ-ერთი ცნობილი ასტრონომია, მიიჩნევს, რომ ჩვენი galaktikis ერთ კონკრეტულ და მნიშვნელოვან ასპექტში ვწდებოდით. ასტრონომმა Paul Coxმა ჩვენი მზის შესახებ რამდენიმე საკამათო განცხადება გააკეთა და მიაჩნია, რომ ამ ყველაფრის უკან ეროვნული აერონავტიკისა და კოსმოსური სივრცის ადმინისტრაცია, ანუ NASA, დგას. მიუხედავად იმისა, რომ მისი უცნაური განცხადებები უმეტესობამ უარყო, სხვებმა მას დაუჯერეს. ალბათ იმიტომ, რომ იგი აღიარებული ასტრონომია. Coxმა საკამათო განცხადებები 2016 წლის ივნისში გააკეთა, როცა 8 საათიან პირდაპირ ეთერში წარადგენდა გადაცემას და მერკურის მზეზე გადასვლაზე საუბრობდა. გადაცემა SLU-ს ვებგვერდზე გადაიცემოდა, მაგრამ მოვლენები ისე განვითარდა, როგორც არავინ ელოდა. როდესაც მერკურის იმჟამინდელ მდებარეობაზე საუბრობდა ეკრანზე, მოულოდნელად თქვა: "შეიძლება საკუთარ თავს ეკითხებოდეთ, რა არის ის დიდი მრგვალი ობიექტი მზის გვერდით?" შემდეგ მან შეულებრივად აღნიშნა, რომ მაყურებლები დედამიწის მეორე მზეს უყურებდნენ და ხუმრობით დაამატა, რომ ალბათ უმეტესობას არც კი სმენია მისი არსებობის შესახებ. მაყურებლები მაშინვე გაოცდნენ ამ საკამათო განცხადებით. ზოგიერთმა იფიქრა, რომ Coxი ხუმრობდა, მაგრამ შემდეგ აშკარა გახდა, რომ ის ამ საკითხს ძალიან სერიოზულად ეკიდებოდა. მან განაგრძო ახსნა, რომ ეს მეორე მზე ჩვეულებრივ დამალულია საზოგადოების თვალთახედვისგან რამდენიმე სააგენტოს მიერ, რომელთაგან ერთ-ერთი არის NASA, მაგრამ მან ვერ გაამხილა სხვა სააგენტოების სახელები, რომლებიც ამ უცნაურ შეთქმულებაში ჩარყვნენ ჩართული. როგორც მოსალოდნელი იყო, ამ განცხადებებმა მაშინვე გამოიწვია აჟიოტაჟი ინტერნეტში. კონსპიროლოგი ბლოგერები კლავიატურებს მიუსხდნენ და მეორე მზეზე პოსტების წერა დაიწყეს, რომელიც 10 წლეულების განმავლობაში ჩვენგან დამალული იყო, მაშინ როცა სხვებმა სოციალური ქსელები გამოიყენეს ინის გასავრცელებლად, რომ მთელი ცხოვრება მთავრობა გვატყუებდა. პრობლემა ამ კონსპირაციულ თეორიასთან ის არის, რომ ის წამოაყენა ადამიანმა, რომელიც იმ მომენტამდე თავის სფეროში პატივცემული იყო და კარიერის განმავლობაში ბევრი დამოუკიდებელი კვლევა ჰქონდა ჩატარებული. ამიტომ კონსპიროლოგებმა სწრაფად აიტაცეს ეს თემა და ინტერნეტი ამ მოჩვენებითი მოტყუების ამბებით აავსეს. Coxის კოლეგა ასტრონომებმა სწრაფად მიუთითეს, რომ ობიექტი, რომელსაც ის აღნიშნავდა ამ კომენტარების გაკეთებისას, სინამდვილეში მერკური იყო, რომელსაც ის თავიდანვე განიხილავდა. მისი მტკიცებები უარყვეს როგორც სხვა ასტრონომებმა, ასევე ექსპერტებმა, რომლებმაც საზოგადოებას დაარწმუნეს, რომ ჩვენ მხოლოდ ერთი მზე გვყავს და მსგავსი ციური სხეული ჩვენგან არ არის დამალული. ნომერი 17. Powerpuff გოგონები არის ცნობილი ანიმაციური საბავშვო შოუ, რომლის მთავარი გმირები არიან სამი გოგონა ზებუნებრივი ძალებით. ისინი თაუნსვილის დამცველები არიან. სამეული შედგება წითელთმიანი ლიდერისგან, ბლოსომისგან, თბილი ქერა გოგონასგან სახელად ბაბლზი და ფიცხი ბატერკაპისგან. ლეგენდის მიხედვით, პროფესორი უდონიუმი თავის ლაბორატორიაში იდეალური პატარა გოგონების შექმნას ცდილობდა, როცა სხვა ინგრედიენტი, ქიმიური X, შემთხვევით შეერია ნაზავს. შედეგად მივიღეთ სამი სუპერგმირის ჯგუფი, მაგრამ შოუ ვერ ასწდა ფანთა კონსპიროლოგებს და ასე დაიბადა ბრენდა თეორია. ბრენდა თეორია ამტკიცებს, რომ Powerpuff გოგონები ერთი მასპინძლის ფრაგმენტებია. მასპინძელი რა თქმა უნდა მაყურებლებისთვის უცნობია, მაგრამ თეორეტიკოსებმა ამ სავარაუდო მასპინძელს ბრენდა შეარქვეს. ამბობენ, რომ ამ გოგონას განუვითარდა დისოციაციური იდენტობის აშლილობა, იმის გამო, რომ უფროსმა ძმამ მასზე იძალადა. ძმა სერიალში მთავარ ბოროტმოქმედად Mojo Jojo-დ ვლინდება. თეორეტიკოსებმა დააკვირდნენ თუ რას წარმოადგენდა თითოეული გოგონა. ბლოსომი ის ადამიანია, როგორც ბრენდა სურსივოს. მას სურს სიმწიფე და გონივრული მიდგომა. ბაბლზი იყო რბილი და მხიარული მხარე. ის წარმოადგენს უმანკოებას და დამყოლობას, რაც სინამდვილეში წამყვანსაც ახასიათებდა. იშვიათად ბაბლში უფრო აგრესიული მხარეც გამოვლინდებოდა, რის გამოც ზოგჯერ მას უფრო მებრძოლადაც წარმოაჩენენ. Buttercup წარმოადგენს აგრესიულ მხარეს და ის წამყვანის იმ აზრებით შეიქმნა, რომლებიც ბულინგის საპასუხოდ გაჩნდა. ეს პერსონაჟი ცხოვრებით უკმაყოფილებას წარმოადგენს. მიუხედავად იმისა, რომ ის ზოგადად უფრო ძალადობრივ პიროვნებად არის ნაჩვენები, მას ასევე აქვს დაფარული სიღრმეები, თუმცა ასეთი სიღრმეები ბაბლზისთვის არის დამახასიათებელი. სხვა თეორეტიკოსმა შეძლო, რომ სავარაუდო ძმა დაეკავშირებინა Rowdy Raph Boys-თან. ძმაზე ერთადერთი ინფორმაცია ის არის, რომ ის არის ფსიქიკური პრობლემების მიზეზი და სავარაუდო ჰალუცინაციებში მთავარ ბოროტმოქმედად არის წარმოდგენილი. Antagonisty არის Rowdy Raph Boys-ის შემქმნელი, რაც Mojo Jojo-ს Rowdy Raph Boys-ის მამად აქცევს, რაც Brenda Theory შემთხვევაში ძმის რთული პიროვნების გამოხატულებაა. ამ პიროვნების შეთქმულების მიხედვით, შურისძიებამ და ბრძოლით გამოწვეულმა სტრესმა ძმასაც იგივე ფსიქოლოგიური პრობლემები განუვითარა და წარმოსახვით სამყაროში დააკავშირა მასთან. ის კიდევ უფრო გააფთრდა და საბოლოოდ ბიჭები შექმნა გოგონების წინააღმდეგ და განაგრძო მისი წამება არარსებულ ადგილას.
მოუსვენარი ბიჭები შედგებიან ბრეკისგან, რომელიც თავდაჯერებული და დამოუკიდებელი ბიჭია. ბაჭი ასახავს იმას, როგორ გახდა ძმა, როცა დაიწყო და-ძმის ჩაგვრა. ბუმერი წარმოადგენს იმ პერიოდს, სანამ ძმა დადას სცილდებოდა. ის უდანაშაულო და თბილია. სხვა შეთქმულებები, რომლებიც ამ სერიალს უკავშირდება, არის ის, რომ ჰიმი, სატანური ფიგურა, თითქოს თავის დებაზე შეუძლია რეგენერაცია, რაც ხსნის, რატომ ბრუნდება ის ყოველთვის უკან. ერთმა Reddit-ის მომხმარებელმა ივარაუდა, რომ ჰიმს რეგენერაციის ძალა აქვს და პერსონაჟი რეალურად ვერასდროს დამარცხდება. უბრალოდ ასტრალური ენერგია ეწურება. ყველა ის შემთხვევა, როცა მაყურებელი ხედავს, რომ ჰიმი იღუპება, სინამდვილეში მხოლოდ ენერგიის პროექციებია. სხვა Reddit-ის მომხმარებლის თქმით, პროფესორი გოგონების შესაქმნელად საკუთარ დნმ-საც იყენებს, რადგან მას შვილები არ ჰყავდა. მან სიცოცხლის შესაქმნელად საჭირო ყველა ინგრედიენტი სხვა გზით გამოიყენა და შესაძლოა ნაზავში საკუთარი სასიცოცხლო სითხეც კი დაამატა. სხვა შეთქმულების თეორიის მიხედვით, პროფესორმა მორალური მიზეზის გამო გადაწყვიტა, რომ ბიჭების ნაცვლად გოგონები შეექმნა. ბავშვთა ლექსის მიხედვით, გოგონები მზადდებიან შაქრისგან, სუნელებისგან და ყველა კარგი ნივთისგან. ეს გულისხმობს უბრალო უვნებელ ინგრედიენტებს, მაშინ როცა პატარა ბიჭები მზადდებიან გველებისგან, ლოკოკინებისგან და ლეკვების კუდებისგან, რაც შეიძლება უფრო სასტიკად ჟრერს. მას არ სურდა სხვა ცოცხალი არსება დაეზიანებინა, ამიტომ ალტერნატიული გზა აირჩია. ნომერი 16. 1920 წლებში ჩინეთის ნაციონალისტურმა პარტიამ შემოგთავაზა, რომ იანგცის მდინარეზე უზარმაზარი კაშხალი აშენებულიყო. ამ პროექტის იდეა, რომელიც ახლა ცნობილია როგორც იანგცის მდინარის სამი ხეობის წყალმომარაგების პროექტი, რამდენიმე წლით შეჩერდა, სანამ 1953 წელს არ გადაწყდა, რომ უნდა ჩატარებულიყო განხორციელებადობის კვლევა და არჩეულიყო შესაბამისი ადგილი. მისი აშენების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იყო დამანგრეველი წყალდიდობების კონტროლი, რომლებიც მაშინ ხდებოდა, როცა მდინარე ნაპირს სდებოდა. მაგრამ ეს ასევე შესაძლებელს გახდიდა შიდა ვაჭრობას და შეიძლება გამოყენებულიყო ქვეყნის რამდენიმე რეგიონისთვის ელექტროენერგიის წარმოებისთვის. ბევრი ადამიანი მაშინვე დაეთანხმა ამ იდეას, მაგრამ ზოგიერთმა ჩათვალა, რომ ეს პროექტი ცუდი იდეა იყო. ისინი შიშობდნენ, რომ კაშხალი დაინგრევდა და 1,300,000 მეტი ადამიანი დაკარგავდა სახლს და შესაძლოა სიცოცხლესაც. თუ ეს მოხდებოდა, ბევრი გამორჩეული კულტურული ადგილი მთლიანად განადგურდებოდა, არქეოლოგიური ძეგლები დაიკარგებოდა და მდინარის გასწვრივ მცხოვრები ადამიანები გაღატაკდებოდნენ. ასევე არსებობდა თეორია, რომ ესეთი უზარმაზარი წყლის მასის დაახლოებით 42 მილიარდი ტონის შეკავება ზიანს მიაყენებდა პლანეტას. მოწინააღმდეგეები აცხადებდნენ, რომ წყალი გამოიწვევდა დედამიწის არაბუნებრივ გადაადგილებას, რაც გამოიწვევდა ბუნებრივ კატასტროფებს, ძირითადად მიწისძვრებსა და მეწყერებს, მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში, რის შედეგადაც ბევრი ადამიანი დაიღუპებოდა, ან იძულებული გახდებოდა დაეტოვებინა საკუთარი სახლი. შემდეგ შემოთავაზებული იყო, რომ ამის ნაცვლად აშენებულიყო კაშხალების სერია. ისინი იქნებოდნენ უფრო პატარა, მარტივად სამართავი და შეიცავდნენ ნაკლებ წყალს, ვიდრე შემოთავაზებული პროექტი. ისინი გამოიმუშავებდნენ იმდენივე ელექტროენერგიას, რამდენსაც დიდი კაშხალი და ასევე ეფექტურად გააკონტროლებდნენ წყალდიდობას ამ ტერიტორიაზე. მაგრამ მათი შეშფოთება უყურადღებოდ დარჩა. მიუხედავად ამისა, მათი შიშები გახდა მიზეზი იმისა, რომ კაშხლის მშენებლობა 40 წლით გადაიდო და საბოლოოდ მხოლოდ 1994 წელს დაიწყო. მაგრამ მაშინაც კი პროექტს პრობლემები არ მოქლებია. როდესაც დაფინანსება ამოიწურა, ჩინეთის მთავრობამ მსოფლიო ბანკს სესხი სთხოვა, მაგრამ უარი მიიღო, რადგან არსებობდა შიში, რომ კაშხალი გარემოს პრობლემებს გამოიწვევდა. მშენებლობის პირველი ეტაპი 1997 წელს დასრულდა, ხოლო 2003 წელს წყალსაცავის შევსება დაიწყო. ამის შედეგად დაახლოებით 1200 მნიშვნელოვანი არქეოლოგიური ადგილი სამუდამოდ დაიკარგა. კაშხლის მთავარი კედელი 2006 წელს დასრულდა, ხოლო 10 წლის შემდეგ პროექტი წარმატებით დასრულდა. 2024 წელს გავრცელდა ვირუსული მტკიცება, რომლის მიხედვითაც სამი ხეობის კაშხალში წყალს დედამიწის ბრუნვის შენელება გამოეწვია. ეს მტკიცება გამოიკვლიეს და დადასტურდა, თუმცა აღმოჩნდა, რომ ბრუნვის ცვლილება უმნიშვნელო იყო, რადგან დედამიწა მხოლოდ დაახლოებით 0.06 მიკროწამით ნელა ბრუნავდა ჩვეულებრივთან შედარებით. ეს მილიონობით ადამიანს მთელ მსოფლიოში დიდი შვება მოჰგვარა. მაგრამ როგორც ხშირად ხდება, რამდენიმე კონსპიროლოგმა უარი თქვა მონაცემების მიღებაზე და დაიწყო უჩვეულო მტკიცებების გავრცელება იმის შესახებ, თუ რა სჯეროდათ სინამდვილეში ხდებოდა. მათ განაცხადეს, რომ უზარმაზარი რაოდენობის წყალი, რომელმაც დედამიწის ბრუნვაში დისბალანსი გამოიწვია, უკვე პლანეტის ამინდის რეჟიმებზე დაიწყო ზემოქმედება. ისინიც დარწმუნებულები იყვნენ, რომ ამან გამოიწვია ბოლო დროის მიწისძვრები და ბუნებრივი კატასტროფები. თუმცა მათ ამ თეორიის დასამტკიცებლად არანაირი მტკიცებულება არ ჰქონდათ. NASA-მა აღნიშნა, რომ დედამიწის ბრუნვა ისედაც მერყეობს და ნებისმიერი შიში იმის შესახებ, რომ ჩვენი პლანეტა სამი ხეობის კაშხალმა უარყოფითად იმოქმედა, უნდა ჩაითვალოს მარგინალურ თეორიად და არაფრად მეტად. ნომერი 15.
მულტფილმი SpongeBob SquarePants-ი მოგვითხრობს უცნაური ყვითელი ღრუბლის ცხოვრებაზე, რომელიც თავის შინაურ ლოგოკინასთან, გარისთან ერთად ქალაქ ბიკინი ბოტომში ცხოვრობს. ბიკინი ბოტომი მდებარეობს წყნარი ოკეანის ფსკერზე. ღრუბელი მუშაობს მზარეულად რესტორანში სახელად Krusty Krabby, რომელსაც მართავს Mr. Krabsy. SpongeBob-ი და მისი საუკეთესო მეგობარი, ვარსკვლავფეხა სახელად პატრიკი, ერთად მიდიან თავგადასავლებში და ხშირად აწყობენ აურზაურს. სხვა გამორჩეული პერსონაჟებია Squidward-ი, General Calmar-ი, რომელიც მზარეულთან ერთად მუშაობს და ასევე მისი მეზობელია. Pearly, Mozart-ის სპერმული ვეშაპი, Mr. Krabs-ის ქალიშვილია. Sandy Chicks-ი, წყალქვეშა ციყვი, ასევე გამორჩეული პერსონაჟია. არსებობს სხვადასხვა შეთქმულების თეორიები ამ მხიარული მულტფილმის შესახებ, რომლებიც წლების განმავლობაში გაჩნდა. ამ შეთქმულების უმეტესობა Mr. Krabs ეხება. ბევრმა უკვე იცის თეორია, რომ Krabby Patty-ის საიდუმლო ინგრედიენტი კრაბის ხორცია, მაგრამ ეს თეორია სხვადასხვა სხვა შეთქმულებადაც გადაიქცა კრაბებსა და პატებზე. ერთმა Reddit-ის მომხმარებელმა, Walla Rhubarb-მა, ახსნა, რომ როდესაც ვეშაპი კვდება, ის მთელი ეკოსისტემისთვის საწვავის როლს ასრულებს. ამ ფენომენს ვეშაპის ლეშის ჩაძირვა ეწოდება, ხოლო ლეში იმდენად მდიდარია საკვები ნივთიერებებით, რომ შეუძლია მთელი ეკოსისტემა საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში შეინახოს. ეს Reddit-ის მომხმარებელი განმარტავს, რომ მისთვის უცნაურია, რომ Krabs ვეშაპი ჰყავს შვილად, მაგრამ შოუში არასდროს ახსენებს Pearly's დედას ან იმას, თუ როგორ გახდა მისი მეურვე. თეორეტიკოსები ვარაუდობენ, რომ Krabby შემთხვევით გადააწყდა ვეშაპის, Pearly's დედის ნეშტს და მის ახლოს რესტორანი ააშენა. მან ვეშაპის ქალიშვილი ჩვილად იპოვა და იშვილა. რესტორნის მფლობელმა ნეშტი თავისი კატლეტების ინგრედიენტად გამოიყენა, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს მარაგი საბოლოოდ დამოიწურებოდა. და როგორ შეძლებდა ეს თავისი ბიზნესის გაგრძელებას, თუ ეს მოხდებოდა? ამ შეთქმულების მიხედვით Krabs ელოდებოდა, რომ Pearly სრულად გაიზრდებოდა და შემდეგ კოლეჯში გაუშვებდა. თუმცა სინამდვილეში ის მზადდა კლიენტებოდა და კლიენტებისთვის მიეწოდებოდა. შესაძლოა Krabs ამას წლები აკეთებს და ამის შესახებ არავინ იცოდა, ან არც კი დაუსვანს კითხვა. სხვა თეორია ამავე პერსონაჟს მკვლელ მანიაკად წარმოაჩენს. როგორც ჩანს Nasty Patty's ეპიზოდში, პერსონაჟმა იცის, როგორ დამალოს სრეული. ამ ეპიზოდში რესტორანში ჯამრთელობის ინსპექტორი იყო, მაგრამ მფლობელი ფიქრობდა, რომ ის თაღლითია, რომელიც უბრალოდ უფასო საჭმლის მიღებას ცდილობდა. Krabs ითხოვს SpongeBob-ს, რომ გააკეთოს მოწამლული Krabby Patty და როგორც კი ინსპექტორი მას შეჭამს, მაშინვე გონებას კარგავს. დახმარების გამოძახების ნაცვლად, ხარბი Krabs-ის სხეულის მოშორებას ცდილობს. სხვა ეპიზოდში, სახელად სურათს მიღმა, Krabs-მა ასევე სცადა Squidward-ის მოცილება მას შემდეგ, რაც მოიფიქრა, რომ პერსონაჟის ხელოვნება უფრო ძვირი ეღირებოდა, თუ ის აღარ იქნებოდა ცოცხალი. თავდაპირველად მან უბრალოდ საშიშ დავალებებზე გაგზავნა თანამშრომელი, მაგრამ როცა ეს არ გამოვიდა, სცადა Squidward-ისთვის ჩაქუჩით თავში დაერტყა. ამ სცენას Stephen King-ის ბრწყინავის მსგავსი განწყობა ჰქონდა. მთელი მულტფილმის განმავლობაში ეს კონკრეტული პერსონაჟი აშკარად არ ავლენს ემპათიას და უგულებელ ყოფს ხვების კეთილდღეობას. არ გაგვიკვირდებოდა თუ Pearls ხორცის მომწოდებლად გაზრდას ცდილობდა. ნომერი 14. გეოგრაფიის გაკვეთილების წყალობით სკოლაში ვიცით, რომ მიწისძვრები გამოწვეულია ენერგიის უეცარი გამოშვებით, დედამიწის რღვევის ხის ხაზების გასწვრივ, რაც ჩვეულებრივ ხდება მისი ტექტონიკური ფილების მოძრაობის შედეგად. მაგრამ როგორც ჩანს, ეს ელემენტარული ცოდნაც კი მიუღებელია ზოგიერთი კონსპიროლოგისთვის. ამ ცოდნის ერთ-ერთი მოწინააღმდეგეა სასულიერო პირი ირანიდან, რომელმაც 2010 წელს მთელი მსოფლიოს მასშტაბით დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია, როდესაც მან ამ ბუნებრივ მოვლენასთან დაკავშირებით რამდენიმე უცნაური და საკამათო განცხადება გააკეთა. ირანში მიწისძვრები ხშირია, რადგან ეს ქვეყანა ყოველწლიურად უფრო მეტ მიწისძვრას განიცდის, ვიდრე მსოფლიოს უმეტესობა ქვეყანა. მაშინდელმა ქვეყნის პრეზიდენტმა მაჰმუდ აჰმადინეჟადმა იწინასწარმეტყველა, რომ ერთ დღესაც თეირანს ძლიერი მიწისძვრა დაატყდება თავს და ურჩია იქ ცხოვრებ 12 მილიონ ადამიანს, რომ უფრო უსაფრთხო ადგილებში გადასახლდნენ. ეს აბსურდული განცხადებაა, რადგან ამგენი ადამიანის გადაყვანა ლოგისტიკური კოშმარი იქნებოდა და ბევრი მათგანი უარს იტყოდა საკუთარი სახლების დატოვებაზე მხოლოდ ერთი ადამიანის შიშებისა და პროგნოზების გამო. მაგრამ Qasem Soleimani's განცხადებებთან შედარებით, აჰმადინეჟადის სიტყვები თითქმის სარწმუნოდაც კი ჟღერს. სადიხენ სოფლიო მასშტაბით აღშფოთება გამოიწვია მას შემდეგ, რაც განაცხადა, რომ მიწისძვრების სინამდვილეში ბუნებრივი კატასტროფა არ არის და ისინი გამოწვეულია ქალების მიერ, რომლებიც შეუფერებლად იცვამენ. მან ასევე დაადანაშაულა ქალები, რომლებიც მრუშობენ, სხვები, რომლებიც მისი სიტყვებით თავიანთ სიწმინდეს აფუჭებენ და ქალები, რომლებმაც კაცები გზიდან გადაახვევინეს. მისი განცხადებები თითქმის უდავოდ გადაჭარბებული რეაქცია იყო იმ ფაქტზე, რომ ირანში ბევრი ახალგაზრდა ქალი უარს ამბობს ისლამის წესების მიხედვით ჩაცმაზე, რაც მათ უგრძალავს სხეულის რომელიმე ნაწილის გამოჩენას არანათესავი მამაკაცისთვის, გარდა სახისისა, ხელებისა და ფეხებისა.
მათი თმა, კისერი და სხეულის დანარჩენი ნაწილები უნდა იყოს დაფარული, როცა ისინი საზოგადოებაში არიან. მაგრამ წლების განმავლობაში სულ უფრო მეტმა ქალმა გადაწყვიტა ამ წესების წინააღმდეგ წასვლა, რამაც აშკარად გააღიზიანა სადიღი. ერთ-ერთი ქადაგების დროს მან განაცხადა, რომ მასთან ღვთაებრივი ძალა ესაუბრა და უთხრა, რომ ქვეყანას უბედურებები, როგორიცაა მიწისძვრები, ატყდებოდა თავს. მან დაამატა, რომ ამ უბედურებების თავიდან აცილება მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნებოდა შესაძლებელი, თუ ქალები დაიწყებდნენ სათანადო ჩაცმას და დაუბრუნდებოდნენ თავიანთ რელიგიურ ფესვებს. უნდა აღინიშნოს, რომ საუბარი იმ ქალებზეა, რომლებმაც უბრალოდ გადაწყვიტეს სტანზე მომდგარი პალტოები და თავშალები ეტარებინათ, რომლებიც თმას ნაწილობრივ აჩენდა, რაც დაუშვებელია. როდესაც კითხეს, როდის დაატყდება ეს მიწისძვრა ირანს, სადღენ განაცხადა, რომ ზუსტ თარიღს ვერ დაასახელებდა, თუმცა კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ ეს უბედურება მხოლოდ დროის საკითხია. მან ასევე ურჩია თეირანში მცხოვრებ ხალხს დაუყოვნებლივ გადაენაცვლა სხვა ადგილას, ან სულ მცირე 12 მილიონ მოქალაქეში 5 მილიონი მაინც გადასულიყო, რათა შემცირებულიყო მსხვერპლის რაოდენობა, როდესაც მიწისძვრა საბოლოოდ მოხდებოდა. მისი აზრი გაიზიარა ქვეყნის სოციალური უზრუნველყოფის მინისტრმაც, რომელმაც განაცხადა, რომ ლოცვა და მონანიება იყო ერთადერთი გზა ამ უბედურების ასაცილებლად და რომ აღნიშნულმა ქალებმა უნდა დაიწყონ მიტევების თხოვნა თავიანთი ცოდვებისთვის. სეისმოლოგებმა გააფრთხილეს ირანის მთავრობა, რომ თეირანს საბოლოოდ ძლიერი მიწისძვრა დაატყდება თავს და ზოგიერთმა მათგანმა შესთავაზა, რომ დედაქალაქი სხვაგან გადაიტანონ, რათა რაც შეიძლება მეტი სიცოცხლე გადაარჩინონ. სადღი თვლის, რომ თუ თეირანის ქალები არ აერჩევენ მონანიებას და არ უარყოფენ თავიანთ ცოდვილ ქცევებს, ისინი იქნებიან მიზეზი უმძიმესი კატასტროფისა, რომელიც უამრავ სიცოცხლეს შეიძირავს და ქვეყანას ფინანსურ კრიზისში ჩააგდებს, რომლისგანაც გამოყვანას 10 წლეულები დასჭირდება. Number 13. Phineas and Ferb იყო ძალიან პოპულარული ამერიკული ანიმაციური სატელევიზიო სერიალი, რომელიც ეთერში 2007 წელს გავიდა და დასრულდა 2015 წელს. სერიალი მოგვითხრობს ფლინის ოჯახის ცხოვრებაზე, რომელშიც შედიან ლინდა ფლინ ფლეჩერი, მისი ვაჟები Phineas Flinny და Ferb Fletcheri და Mletcheri და მათი უფროსი და Candace Flinny. ის დაქორწინებულია Lawrence Fletcherზე. ორი ძმა მუდმივად ყველაზე გიჟურ თავგადასავლებში ეხვევა, რასაც Candace ხედავს, მაგრამ ვერაფრით ახერხებს, რომ მშობლებს დაუმტკიცოს. ოჯახს ასევე ჰყავს შინაური ცხოველი, პერი ორნიტორინგი, რომელიც სინამდვილეში საიდუმლო ჯაშუშია და დოქტორ ჰაინც დუპენშმირცის მტერი. ორი ყველაზე ბნელი შეთქმულების თეორია Candace უკავშირდება. ერთმა Reddit-ის მომხმარებელმა შემოგთავაზა თეორია, რომ ბიჭების თავგადასავლების შესახებ ყველა მიცოდა, გარდა Candace-ისა. ის ხსნის, რომ მათი დედა სინამდვილეში ყველაფერს იცის, რასაც მისი შვილები აკეთებენ, მაგრამ ამას არასდროს უმტკიცებს თავის ქალიშვილს, რადგან მაშინ შეწყდება ჩანაწერები, რომლებსაც მასზე დაყრდნობით წერს. თეორეტიკოსი აღნიშნავს, რომ შესაძლოა ლინდა აქტიური მონაწილეა თავგადასავლებში, ან უბრალოდ მათ მცირე მასშტაბით ხედავს, რათა ორი ახალგაზრდა შეძლოს ამის გაკეთება. ასევე აღინიშნება, რომ მთელი ქალაქი ხშირად მონაწილეობს ამ ხუმრობებში, მაგალითად მამის დღის ეპიზოდში, ან თუნდაც Swinterში. სერიალის განმავლობაში არის რამდენიმე ფარული მინიშნება, რომ დედა იძერს თავისი ქალიშვილის ხუმრობებს და შესაძლოა მათ იყენებს როგორც კომედიურ მასალას წიგნისთვის, რომელსაც წერს და რომელიც მოზარდებს ეხება. სხვა ნარინჯის ფერმიან მოზარდზე არსებული მეორე ბნელი თეორიის მიხედვით, Phineas და Ferb Candace-ის დაუმსახვა. კიდევ ერთმა Reddit-ის მომხმარებელმა შემოგთავაზა, რომ Phineas გარდაცვლილი იყო და ეს Candace-ის გამკლავების გზა იყო. Ferb-საც აქვს შეზღუდულობა, რომელიც ხელს უშლის მას საუბარს ან მეტისმეტად მოძრაობას. შემდეგ და ქმნის სხვადასხვა სცენარს, სადაც ორი ძმა ერთად თამაშობს და საოცარ ნიმფებს აშენებენ. შესაძლოა სწორედ ამიტომ ლინდა ვერასდროს ხედავს რა ხდება. ეს ყველაფერი წარმოსახვით სამყაროში ხდება. გარდა ამისა, დოქტორი დუფენშმირცი უბრალოდ ფსიქოლოგია, რომელსაც კვირაში ორჯერ ნახულობს, რომ ნორმალურ ცხოვრებას დაუბრუნდეს. ამ ვარაუდს კიდევ უფრო ამყარებს სერიალის ბოლო ეპიზოდი, როდესაც ორი ძმა კოლეჯში მიდის, რაც შეიძლება მიუთითებდეს დის საბოლოო მიღომირებაზე. კიდევ ერთი ბნელი თეორია კი Phineas-ის biological mama-ს ეხება. მას რეალური მამის თეორია ეწოდება, რაზეც ბევრ ფანს უკვე უფიქრია შოუს ყურებისას. Linda და Dupenschmirtz რაღაცა საერთოდ წარსული აქვთ. Phineas-ი საერთოდ არ გავს Lawrence, მაგრამ მას იგივე სამკუთხა სახე და ვარცხნილობა აქვს, როგორც ბოროტმოქმედს. ეს შეიძლება ასევე ხსნიდეს, რატომ არის Phineas-ი ასეთი ჭკვიანი, რადგან Dupenschmirtz-ი მეცნიერი არის. ამ შემთხვევაში Perry-ს როლია, რომ არ მისცეს ორს შეხვედრის საშუალება, რადგან თუ ისინი შეხდებიან, შეიძლება ერთად ქაოსი გამოიწვიონ, განსაკუთრებით იმიტომ, რომ ახალგაზრდა ბიჭი ადვილად ექცევა გავლენის ქვეშ. შემდეგი შეთქმულების თეორია ეხება იმას, თუ როგორ აფინანსებენ ბიჭები თავიანთ საოცარ პროექტებს. ატრაქციონები, რაკეტები და დროის მანქანები ყველა მილიონობით დოლარი დაჯდებოდა. ერთი ვარაუდი ამბობს, რომ შესაძლოა OWCA, კომპანია, სადაც Perry მუშაობს, აფინანსებს მათ ოპერაციებს.
თუ ისინი მოიწყენენ, ალბათ უფრო მეტ დროს გაატარებდნენ თავიანთ შინაურ ცხოველთან. თუ ასე მოხდებოდა, ფერი ვერ შეძლებდა თავის მთავარ მტერზე, ვის მთავარ მტერზე ჯაშუშობას. Number 20. პროექტი Blue Beam-ი არ უნდა აგვერიოს პროექტ Blue Book-ში, რომელიც იყო ამოუცნობი მფრინავი ობიექტების დანახვის შესწავლა, ასევე შეიცავს უცხოპლანეტელების ელემენტებს. მაგრამ შეთქმულების თეორეტიკოსების მიხედვით, დუით ის ასევე ეხება რელიგიას და მსოფლიოს მთავრობების ბოროტ გეგმას. ეს თეორია არსებობს 1990-იანი წლებიდან, როდესაც კანადელმა ჟურნალისტმა სახელად Serge Monastმა პირველად გააცნო იგი მსოფლიოს. მიუხედავად იმისა, რომ მან არასდროს გაამხილა თავისი წყაროები, მან განაცხადა, რომ NASA ხელმძღვანელობდა ოპერაციას, რომლის დროსაც ახალი ეპოქის რელიგია დამყარდებოდა ჰოლოგრაფიული გამოსახულებების გამოყენებით და საზოგადოების გონების манипуляციით. მან განაცხადა, რომ პროექტი 4 ეტაპად უნდა განხორციელებულიყო. პირველი ეტაპი გულისხმობდა მიწისძვრებს, რომლებიც მთელ მსოფლიოში მოხდებოდა, მაგრამ ეს ჩვეულებრივი მიწისძვრები არ იქნებოდა. ისინი იქნებოდნენ ხელოვნურად გამოწვეული იმავე მთავრობების მიერ, ძალიან კონკრეტული მიზნისთვის. მას შემდეგ, რაც მიწისძვრები ჩაცხრებოდა, არქეოლოგები დაიწყებდნენ რევოლუციური აღმოჩენების გაკეთებას ახლად გამოჩენილი მიწის ქვეშ. ეს აღმოჩენები ეჭქვეშ დაავენებდა ჩვენს წარმოდგენებს რელიგიასა და ისტორიაზე და ბევრი ადამიანი გახდებოდა ზემოთხსენებული ახალი ეპოქის რელიგიის მიმდევარი. ამის შემდეგ ტექნოლოგიას გამოიყენებდნენ, რათა ღმერთების ჰოლოგრაფიული გამოსახულებები ცაში პროეცირებულიყო და ყველას დაენახა. ეს ბევრ ადამიანს დააჯერებდა, რომ რაღაც განსაკუთრებული იხილეს და რომ მათ ამ ახალ რელიგიას უნდა მიხვდნენ. შემდეგი ნაბიჯი იქნებოდა ის, რომ ხალხს დაეჯერებინათ თითქოს მათთან ტელეპათიური გზით ურთიერთობენ. ეს მიღწეული იქნებოდა დაბალი სიხშირის თალღების გამოყენებით, რომლებიც მანასტის თქმით შექმნიდნენ ილუზიას, თითქოს ხმები მათ გონებაში ესაუბრებოდნენ. ბოლოს მეოთხე ეტაპი გულისხმობდა იესოს მსგავსი ფიგურის გამოჩენას, მაცხოვარს, რომელიც მოულოდნელად გამოჩნდებოდა დედამიწაზე და დაარწმუნებდა მთელ მსოფლიოს, გადასულიყვნენ ერთიან მთავრობაზე და ერთ რელიგიაზე. ამ დროისთვის ბევრი ადამიანი უკვე დარწმუნებული იყო, რომ აშეტეშოს სამხედროებმა შეიმუშავეს ჰოლოგრაფიული ტექნოლოგია, რომელიც შეეძლოთ გამოეყენებინათ ნებისმიერი ადამიანის მოსატყუებლად, ვისაც კი მოისურვებდნენ. ზოგიერთი კი ამტკიცებდა, რომ ცა სინამდვილეში უბრალოდ უზარმაზარი ეკრანია და ის, რასაც ზემოთ ხედავთ, არაფერია გარდა ილუზიისა. მონასტი ამატებდა, რომ NASA ამ ტექნოლოგიას გამოიყენებდა კალბი უცხოპლანეტელთა შემოსევის დასადმელად დედამიწაზე და ადამიანები ადვილად მოიტყუებოდნენ, რომ დაეჯერებინათ ის, რასაც საკუთარი თვალებით ხედავდნენ. კონსპირაციული თეორიების მიმდევრები მონასტრის გარდაცვალებასაც კი საეჭვოდ მიიჩნევენ. მიუხედავად იმისა, რომ მისი სამედიცინო ჩანაწერები მიუთითებს, რომ ის გულის შეტევით გარდაიცვალა, ზოგიერთი ადამიანი ფიქრობს, რომ მისი თეორიები მართალი იყო და რომ მთავრობამ დაადუმა იგი, სანამ კიდევ მეც გაამხელდა მის ბოროტ გეგმაზე. სანამ ის კიდევ მეც გაამხელდა მათი ბოროტი გეგმის შესახებ, რომელიც მსოფლიოს დაპყრობას ეხებოდა. წლების განმავლობაში ამ მუდმივად განვითარება თეორიაში კიდევ რამდენიმე სააგენტო, მათ შორის HARPy, SpaceX-ი და სხვაებიც ჩაერთნენ. და ხელოვნური ინტელექტის ტექნოლოგიის გამოჩენამ მხოლოდ გააძლიერა მათი რწმენა, რომ ჩვენ გვატყუებენ. მაგრამ ექსპერტებისთვის ამ მტკიცებების უარყოფა მარტივი აღმოჩნდა. არასოდეს ყოფილა წარმოდგენილი მტკიცებულება მისი განცხადებების დასადასტურებლად და ზოგადად მიღებულია, რომ ის უბრალოდ სპეკულირებდა და საკუთარ აზრებს ფაქტებად ასაღებდა. გარდა ამისა, არ არსებობს ჰოლოგრაფიული ტექნოლოგია ისეთი, როგორც მის თეორიაშია აღწერილი, რადგან არც ერთ მთავრობას არ აქვს საშუალება ერთდროულად მთელ მსოფლიოს აჩვენოს უცხოპლანეტელთა შემოსევის ვიდეოები. ამ თეორიის საბოლოოდ გამაბათილებელი ფაქტია ის, რომ ამ მოვლენისთვის კონკრეტული თარიღი არაერთხელ იქნა წინასწარ გამოცხადებული, მაგრამ როგორც ყველამ ვიცით, უცხოპლანეტელთა შემოსევა არასოდეს მომხდარა. ახალი მსოფლიო წესრიგი არ დამყარებულა და ჩვენ ყველანი ჯერ კიდევ თავისუფლები ვართ, რომ უმეტეს ქვეყნებში ჩვენი სურვილის მიხედვით მივყვეთ ჩვენს რწმენას. ნომერი 11. Smurfები პოპულარული სატელევიზიო სერიალი იყო 1980-იან წლებში. სერიალი მოგვითხრობდა პატარა ლურჯი პერსონაჟების ცხოვრებაზე, რომლებიც ცხოვრობდნენ სოკოებისგან გაკეთებულ სოფელში. მათგან ბევრი პაპა Smurfის ხელმძღვანელობით იყო. საზოგადოებაში ასევე შედიან Smurfeta, Hefty Smurfy, Brainy Smurfy, Clumsy Smurfy, Grouchy Smurfy და ასე შემდეგ. სხვა პერსონაჟებს შორის არიან ბოროტმოქმედი გარგამელი და მისი თანამგზავრი Kata Azraeli. არსებობს სხვადასხვა თეორია ამ პატარა ლურჯ არსებებთან დაკავშირებით და ყველაფერი იწყება 7 სოდვით. თეორეტიკოსები პერსონაჟების სახელებს მიუთითებენ, როგორც ამ ყველაფრის ნათელ მაგალითს. ყველაფერი იწყება ერთადერთი ქალი Smurfით, Smurfetით, რომელიც შესაძლოა ნების სიმბოლო იყოს. გარგამელმა სინამდვილეში ის შექმნა იმისთვის, რომ ეს ცოდვა გამოეყენებინა სხვა Smurfების გასანადგურებლად. რა თქმა უნდა, ეს მულტფილმში რეალურად არ ხდება. შემდეგია მცხოველი Smurfy, რომელიც განასახიერებს გაუმაცხრობას და დაკავშირებულია საკვებისა და სასმელის გადაჯარბებულ მოხმარებასთან.
ის ყოველთვის აცხობს და შესაბამისად ყოველთვის ჭამს და დიდ დროს ატარებს მშიერი სმურფის დევნაში, რომელიც სიხარბეს განასახიერებს. ეს პერსონაჟი ყოველთვის swebs ბარავს, მაგრამ ძირითადად მცხოვრ სმურფს. კიდევ ერთი გამორჩეული პერსონაჟია ზარმაცის სმურფი, რომელიც რა თქმა უნდა ზარმაცობას განასახიერებს. ის არაფერს აკეთებს და მთელი დღე უბრალოდ ძევს. ის არაფრის გაკეთება არ უნდა და არც მის გარშემო მიმდინარე ამბები აინტერესებს. თეორეტიკოსები ასევე მიუთითებდნენ Grouchy Smurfs-ზე, რომელიც რისხვას განასახიერებს. ის ყოველთვის გაბრაზებულია და სახეზე არასდროს აქვს ღიმილი. ის სხვებს აყენებს შეურაცხყოფას და აქვს უკონტროლო აფეთქებები. შეყვარებული სმურფი შურს განასახიერებს, რადგან მთელი მისი ცხოვრება სმურფეტას გულის მოგებას ეძღვნება. მაგრამ ის მასზე შურიანიც არის. ამ ბარტაუნებას განასახიერებს Vanity Smurfy, რომელიც მუდმივად სარკეში იყურება და საკუთარ თავზეა გადამეტებულად შეპყრობილი. Papa Smurfy, ლიდერი, შეიძლება ასევე ასოცირდებოდეს სატანასთან, რადგან ის გამოსახულია წითელი ტანსაცმლით და ერთი კონსპიროლოგის თქმით, მის სავარძელზეც კი პენტაკლია გამოსახული. გარგამელი თეორიის მიხედვით ფრანცისკანელი მღვდელია, ხოლო მისი სახლი ნანგრევებად ქცეული ეკლესია. ქათა აზრაელი, რომელსაც ანგელოზის სახელი აქვს, შეიძლება დაცემული ანგელოზი იყოს. მისი სახელი გავს სხვა ანგელოზების სახელებს, როგორიცაა გაბრიელი, ურიელი და რაფაელი. კიდევ ერთი ასპექტი, რაზეც მიუთითებენ, არის ფრიგიული ქუდი, რომელსაც ყველა სმურფი ატარებს. ეს შეესაბამება შუა საუკუნეების მასონებს და ეს მათთვის იყო სიმბოლო, რომლითაც ერთმანეთს ცნობდნენ. სხვა თეორიის მიხედვით, სმურფების საზოგადოება მთლიანად კომუნისტურია. Bethel X Worry, Reddit-ის მომხმარებელი, შემთხვევითი აზრების subreddit-ში შემდეგ განცხადებას აკეთებს. ციტატა: სმურფების სოფელში არ არსებობს ფულის ფორმა. მულტფილმში იყო ეპიზოდიც კი, სადაც ისინი მეფეს ეხმარებიან და ის მათ ოქროს თავაზობს ჯილდოდ. შემდეგ ისინი ამბობენ, რომ სმურფებმა ეს უარყვეს, რადგან მათ სოფელში ასეთი რამეები არ სჭირდებათ. თეორეტიკოსმა თავისი განცხადება დაასრულა სიტყვებით: ტექნიკურად სმურფები ყველანი კომუნისტები არიან. უკვე 2008 წელს YouTube-ზე ვრცელდებოდა ვიდეო, რომელიც სწორედ ამ თეორიას ეხებოდა. ვიდეოში აღნიშნული იყო, რომ ამას სერიოზულად არ უნდა მიუდგეთ, მაგრამ მათ დაიწყეს სმურფებსა და იდეალურ კომუნისტურ საზოგადოებას შორის მსგავსებების გამოყოფა. ისინი მიუთითებენ იმ ფაქტზე, რომ ეს საზოგადოება თვითგმარი იყო და საკუთარ თემს თავად მართავდა. მას არ სჭირდება ფული თავის კოლექტივისტურ კულტურაში და თითოეული პერსონაჟი მთელი საზოგადოების კეთილდღეობისთვის მუშაობს. ასევე აღინიშნება, რომ ლიდერი მართლაც გავს კარლ მარქსს და უყვარს წითელი ფერი. კაპიტალიზმი ამ შემთხვევაში წარმოდგენილია ულმობელი გარგამელით, რომლის ერთადერთი საზრუნავი პირადი დაკმაყოფილებაა. ვიდეოში ასევე ნათქვამია, რომ სმურფები და მისი კომუნისტური კრეტექსტი სინამდვილეში იყო ხრიკი, რომელიც გამოიყენებოდა მაყურებლებზე ზემოქმედებისთვის ცივი ომის პერიოდში. ასევე იყო შეთავაზებული, რომ სმურფი წარმოადგენს აბრევიატურას, რომელიც ნიშნავს წითელი ძალების ქვეშ მყოფ პატარა კაცებს. თუმცა ამას დიდი აზრი არ აქვს, რადგან სერიალისა და არსებების ორიგინალური სახელწოდება ფრანგული სიტყვიდან მოდის. ნომერი 10. Stonehenge რჩება ერთ-ერთ ყველაზე იდუმალ ძეგლად, რაც კი ოდესმე აღმოუჩენიათ. ამ ძეგლის შესახებ მოხსენიებები თარიღდება მე-12 საუკუნით, მაგრამ არქეოლოგიური გათხრები ამ ადგილზე პირველად მხოლოდ 1620-იან წლებში დაიწყო. პირველი კვლევა ამ ადგილზე ჩაატარა John Abram 1660-იან წლებში და მან ივარაუდა, რომ აბრის ხვრელები, რომლებიც მის სახელს ატარებს, ოდესღაც დრუიდების ტაძრად გამოიყენებოდა უძველეს დროში. მე-18 საუკუნეში ძეგლი შეისწავლა William Stooklym და საბოლოოდ დადგინდა, რომ Stonehenge ბრინჯაოს ხანას ეკუთვნის. 1882 წელს იგი გამოცხადდა დაცულ უძველეს ძეგლად. და მიუხედავად იმისა, რომ Salisbury-ს Wales-ზე, Wiltshire-ში, ინგლისში მდებარე ამ ადგილას ჩატარდა მასშტაბური კვლევები, ამ უცნაური და იდუმალი ნაგებობის შესახებ ბევრი კითხვა კვლავ უპასუხებელია. აღსანიშნავია, რომ Stonehenge-ის მშენებლობა დაიწყო დაახლოებით 5000 წლის წინ, თუმცა მისმა მშენებლებმა არასოდეს დატოვეს რაიმე მინიშნება იმაზე, თუ ვინ იყვნენ ისინი, ან რისთვის აპირებდნენ ამ სივრცის გამოყენებას. მისი მშენებლობის შესახებ წერილობითი ჩანაწერები არასოდეს აღმოჩენილა. ამიტომ უამრავი თეორია არსებობს, როგორც მისი დანიშნულების, ასევე იმ ხალხის შესახებ, ვინც იგი ააშენა. ერთ-ერთი უძველესი და ყველაზე უცნაური თეორია ვარაუდობს, რომ მასიური ქვები ადგილზე გიგანტმა განათავსა. მიჩნეულია, რომ ადრეულ ისტორიკოსები ძლიერ ეკრდნობოდნენ ფოლკლორს, როცა რაიმეს ახსნა არ შეეძლოთ და ამ შემთხვევაში გიგანტი იდეალური ახსნა იქნებოდა. მაგრამ ეს უცნაური მტკიცება კიდევ უფრო უცნაური ხდება. იმ დროს ზოგიერთი ისტორიკოსის თქმით, გიგანტს ქვების ადგილზე მოტანა მერლინმა დაავალა, ჯადოქარმა, რომელიც ხშირად არტურის ლეგენდებთან ასოცირდება.
სხვა და ალბათ ყველაზე გავრცელებული თეორიაა, რომ იგი აშენდა უცხო პლანეტელების მიერ, რომლებმაც დედამიწა ათასობით წლის წინ მოინახულეს. სხვები ფიქრობენ, რომ მათ უბრალოდ იმ ტერიტორიაზე მცხოვრებ ხალხს მისცეს ქვების გადასატანის საჭირო ტექნოლოგია და რომ ეს ტექნოლოგია უბრალოდ დროის განმავლობაში დაიკარგა. კონსპიროლოგებს შორის ასევე პოპულარულია ვარაუდი, რომ იგი აშენდა უძველესი დრუიდების მიერ. ამ თეორიის მიხედვით მონუმენტი გამოიყენებოდა მათი კერპების თაყვანისცემისთვის, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ პირველი დრუიდები მხოლოდ სტოუნჰენჯის აშენებიდან დაახლოებით 2000 წლის შემდეგ გამოჩნდნენ. ამიტომ ეს თეორია უმეტესმა ექსპერტმა უარყო. შემდეგ არსებობს თეორია, რომ იგი გამოიყენებოდა მუსიკოსების მიერ უძველეს დროში. მკვლევრებმა შეისწავლეს ქვების შემადგენლობა და აღმოაჩინეს, რომ როდესაც ლურჯი ქვის მონოლითებს გარკვეულ ადგილებში აკაკუნებდნენ, ისინი რეზონანსს იწვევდნენ, თითქმის როგორც დოლი. მაგრამ ამ თეორიასაც აქვს ნაკლოვანებები, რადგან ნაკლებად სავარაუდოა ვინმე ამ მძიმე და მასიური ქვების მილიებით გადაზიდვას მხოლოდ იმისთვის დაიწყებდა, რომ შეექმნა რთული და თითქმის გამოუსადეგარი დოლის ნაკრები. მაგრამ ზოგიერთი ადამიანი ფიქრობს, რომ Stonehenge საერთოდ არ აქვს რეალური მნიშვნელობა და ის აშენდა ორი უძველესი გამოქვაბულის ადამიანის მიერ, რომლებსაც უკეთესი საქმე არ ჰქონდათ. მათ არაფერი ჰქონდათ გარდა დროისა და უბრალოდ გადაწყვიტეს ქვები ერთმანეთზე დაეწყოთ. თუმცა თეორეტიკოსებს, რომლებიც ამ თეორიას უჭერენ მხარს, არ შეუძლიათ ახსნან, როგორ შეიძლებოდა ეს გაკეთებულიყო. ექსპერტებმა, რომლებმაც ეს ადგილი შეისწავლეს, ხლეს ყველაზე დამაჯერებელი თეორიები წამოაყენეს, რომ Stonehenge გამოიყენებოდა როგორც ტაძარი, სამარხი და ასტრონომიული კალენდარი. ეს ვერსია უმეტესმა მეცნიერებმა სარწმუნოდ მიიჩნიეს და ეჭვიც არ არის, რომ Stonehenge-ის შესახებ მომავალ წლებში და 10 წლეულებში კიდევ ბევრი თეორია გაჩნდება, რომლებიც უდავოდ ისეთივე უცნაური იქნება, როგორც მოსალოდნელია. Number 3. სერიალი ჯადოსნური სკოლის ავტობუსი მოგვითხრობს მასწავლებელსა და მის მოსწავლეებზე, რომლებიც ჯადოსნური ავტობუსით მოგზაურობენ და ერთხელაც კი ადამიანის ხელში ექსკურსიას აწყობენ. Miss Frizzly eccentrically მეცნიერების მასწავლებელია, რომელიც ბავშვებს მზის სისტემაში, ადამიანის ხელში და სხვა მრავალ ადგილას საინტერესო, თუმცა ზოგჯერ საშიშ ექსკურსიებზე დახავს. ერთ-ერთი კონსპირაციული თეორიის მიხედვით, რომელიც ამ შოუს უკავშირდება, მასწავლებელი სხვა რამდენიმე პერსონაჟთან ერთად დროის ლორდად დაამატეს. თეორეტიკოსები აღნიშნავენ, რომ Doctor Who-სა და ამ საბავშვო შოუს შორის ბევრი საერთო რამ არის. ორივე შოუში მთავარი პერსონაჟები უცნაურები არიან და უყვართ ადამიანებისთვის სამყაროს შესახებ სწავლება. ორივე მათგანი მოგზაურობს ჯადოსნურ ტრანსპორტში, რომელიც მათ დროში უკან და კოსმოსშიც კი გადააქვს. თეორეტიკოსებმა სხვადასხვა პარალელი გაავლეს ამ ორ შოუს შორის და დაასკვნეს, რომ Miss Frizzly შესაძლოა სინამდვილეში დროის ლორდი იყოს, ზუსტად ისე როგორც დოქტორი. Doctor Who არის ბრიტანული სამეცნიერო ფანტასტიკის ტელესერიალი, რომელიც აღწერს დოქტორის თავგადასავლებს, რომელიც ადამიანის მაგვარი უცხო პლანეტელია, სახელად დროის ლორდი, სხვა პლანეტიდან. ის შეუძლია იმოგზაუროს დროში და სივრცეში თავისი TARDIS-ის დახმარებით, რომელიც არის ლურჯი სატელეფონო კაბინა, შიგნით ბევრად უფრო დიდი, ჰარი პოტერის კარობის მსგავსად. იმ ფაქტის გამო, რომ მასწავლებელი მაგიური სკოლის ავტობუსის შოუში ასევე ექსცენტრიულია, ყავს ტრანსპორტი, რომელსაც შეუძლია იმოგზაუროს დროში და სივრცეში და აქვს სხვა მრავალი მსგავსება, თეორეტიკოსებმა დაასკვნეს, რომ ეს ნიშნავს, რომ ის სინამდვილეში დროის ლორდია, ზუსტად დოქტორის მსგავსად. ამ თეორიის მიხედვით მასწავლებელი დროის ომის გადარჩენილია. მან დატოვა პლანეტა თავის შენიღბულ TARDIS-ში და როცა ცდილობს დედამიწის კულტურაში ინტეგრირებას, სკოლაში მუშაობას იწყებს. Furiosმა შეადარა მსგავსებები და მიუთითა, რომ ორივე პერსონაჟს უცნაური სტილის შეგრძნება აქვს. ორივე უცნაურია და არავინ იცის, რამდენი წლისაა Miss Frizzly, რადგან ის ყოველთვის არიდებს თავს ამ კითხვას. ის შეიძლება 900 წელზე მეტისაც კი იყოს. ასევე აღნიშნავენ, რომ ის თან მიყავს რამდენიმე თანამგზავრი და მოგზაურობს სივრცესა და დროში შენიღბული ჯადოსნური სასკოლო ავტობუსით, რომელსაც თავისი ხასიათი აქვს, ძალიან გავს Doctor Who's TARDIS. მიუხედავად იმისა, რომ დოქტორი ამტკიცებს, რომ თავისი სახეობის უკანასკნელია, ეს ასპექტი სერიალის განმავლობაში არაერთხელ უარყოფილა. ეს შესაძლებელს ხდის, რომ მასწავლებელმა შეძლო ომიდან გაქცევა და სხვა პლანეტაზე გადასახლება. ამ შეთქმულებიდან გამომდინარე, სხვები ვარაუდობენ, რომ Frizzly უკვე არსებობდა Doctor Who's სამყაროში. ისინი ვარაუდობენ, რომ ის შეიძლება იყოს ნაკლებად ცნობილი პერსონაჟი, მაგალითად აირისი, რომელიც დოქტორს შეხვდა მისი მერვე რეინკარნაციის დროს. ის იტყოდა, რომ იყო დროის ლედი, რომელიც იმავე პლანეტაზე გაიზარდა, მაგრამ მოგვიანებით აღმოჩნდებოდა, რომ ის სრულიად სხვა რასას ეკუთვნოდა, სახელად კლოკვორკები, რომლებს აფსლებსაც ორი გული აქვთ. მისა და Frizzly-ის მსგავსება ისაა, რომ მან თავისი მშობლიური პლანეტა დატოვა TARDIS-ით, რომელიც ორსართულიანი ავტობუსის ფორმის იყო. მაგრამ სხვა თეორია მეცნიერების მასწავლებელს სხვა პერსონაჟად წარმოაჩენს, ვინმე თვისაც მასავით ხუჭუჭა თმა აქვს, მაგალითად River Song. თმის გარდა მათ შორის კიდევ ერთი კავშირია.
ერთ-ერთ ეპიზოდში ჯადოსნური ავტობუსისა ისინი პრიზლის სხეულში მოგზაურობენ და მის გულს ხედავენ. მას მხოლოდ ერთი გული აქვს, რაც გამორიცხავს იდეას, რომ ის კლოგორკია. Reverse-ს მხოლოდ ერთი გული აქვს და ცნობილია, რომ შეუძლია გარეგნობის შეცვლა. და შესაძლოა მასშტაბლებლად მუშაობა მისი მრავალრიცხოვანი თავგადასავლიდან მხოლოდ ერთ-ერთი იყო. 8 ნომერი. რომაული ლეგენდის მიხედვით ქალაქი დაარსდა ძვეთსედულები 753 წლის 21 აპრილს, ხოლო მისი პირველი მეფე იყო რომულუსი. არსებობს არქეოლოგიური მტკიცებულებები, რომ ამ ტერიტორიაზე დასახლებულები ჩამოვიდნენ ძვეთწეტიადე 6 საუკუნეში და დაიწყო საფუძვლების ჩაქრა იმისა, რაც საბოლოოდ იტალიის დედაქალაქი გახდა. მაგრამ ერთი შეთქმულების თეორეტიკოსის მიხედვით, ქალაქი საერთოდ არ არსებობდა, რაც ძალიან აღიზიანებს მსოფლიოს არქეოლოგებს, რომლებმაც საფუძვლიანად შეისწავლეს ქალაქის ისტორია და წლების განმავლობაში იქ მნიშვნელოვანი ისტორიული აღმოჩენები გააკეთეს. Pasti პირველად გამოჩნდა TikTokeris პროფილზე, რომელმაც განაცხადა, რომ ქალაქი არასოდეს არსებობდა და რომ კათოლიკურმა ეკლესიამ 1500-იან წლებში გამოიგონა აფიორა, რომლის მიხედვითაც ყველას დააჯერეს, რომ რომი სინამდვილეში არსებობდა. საუბარი არის შეთქმულების თეორეტიკოსზე, სახელად დონა დიკენსი. მისი პირველი პოსტი ამ თემაზე 2021 წელს შეიქმნა, რის შემდეგაც მან ეს საკითხი ხშირად აღარ განიხილა. მაგრამ დაახლოებით 1 წლის შემდეგ მან კვლავ მიიპყრო ექსპერტებისა და მეცნიერების კრიტიკა, როდესაც თავისი მტკიცებების შესახებ ახალი პოსტები შექმნა. ვიდეოს ავტორთვიდან მალევე მას 75,000-მდე ნახვა ჰქონდა. შემდეგ ის დონას ბეღმა მიმდევარმა გააზიარა, რაც უზრუნველყოფდა, რომ ის ათასობით სხვა მომხმარებელსაც ენახა სხვადასხვა პლატფორმაზე. თავის პოსტში მან განაცხადა, რომ რომიდან კულტურულად მნიშვნელოვანი არტეფაქტები არასოდეს აღმოჩენილა. ქალაქთან დაკავშირებული მნიშვნელოვანი დოკუმენტები არასოდეს აღმოჩენილა და არც ნამდვილი რომაული მონუმენტები უპოვიათ. მან დაამატა, რომ ეს ქალაქი იყო ევროპული ადგილობრივი კულტურის გამოგონილი ჰომოგენიზაცია, რომელსაც კათოლიკური ეკლესია ავრცელებდა. მან დაამატა, რომ რომაული კულტურა, რომელსაც სკოლაში ვსწავლობდით, სინამდვილეში ნასესხები იყო ისეთი ცივილიზაციებიდან, როგორიცაა საბერძნეთი, აზია, თურქეთი და ეგვიპტე. რაც შეეხება ისეთ ცნობილ ძეგლებს, როგორიცაა კოლიზეუმი და პართენონი, მისი აზრით ამ ნაგებობებს ვერ გამოვიყენებთ იმის დასამტკიცებლად, რომ რომი ოდესმე არსებობდა. რადგან ქვები, რომლისგანაც ისინი აშენებულია, კარბონული დათარიღების საშუალებას არ იძლევა და შესაბამისად ექსპერტებს რეალურად არ იციან, რამდენი წლისაა ისინი. ვიღაც შეიძლება იფიქროს, რომ მან დაავიწყდა მრავალი უძველესი რომაული დოკუმენტი, რომელიც წლების განმავლობაში არ მოაჩინეს, მაგრამ მას ამაზე პასუხიც ჰქონდა. დონა მიიჩნევს, რომ რადგან ამ დოკუმენტების შემორჩენილი ორიგინალები არ აღმოუჩენიათ, აღმოჩენილი დოკუმენტები გააყალბეს ბერებმა, რომლებსაც ეკლესიამ კვლავ დაავალა ამის გაკეთება. საბედნიეროდ დონას ცუდად შესწავლილი მტკიცებების გაბათილებას ბევრი არ ჭირდება. ჩვენ ვიცით, რომ რომში აღმოჩენილია უძველესი და ორიგინალი ხელნაწერები, რომელთა უმეტესობა დაწერილია ლათინურად და ავტორები იმ დროის გამოჩენილი მოქალაქეები იყვნენ. როდესაც ეს მტკიცებები გახმაურდა, ბევრმა ადამიანმა იკითხა, რა გამოცდილება ჰქონდა დონას და რა კომპეტენციით აკეთებდა ასეთ დასკვნებს. აღმოჩნდა, რომ ის ყოფილი გასართობი ჟურნალისტია, რომელსაც ანთროპოლოგია და ისტორია აქვს შესწავლილი, თუმცა კოლეჯი მესამე კურსის ბოლოს მიატოვა. მისი მტკიცებები ექსპერტებმა სრულად უარყვეს, მაგრამ სამწუხაროდ ბევრი ადამიანი მაინც ფიქრობს, რომ მისი თეორიები ფაქტებზეა დაფუძნებული, რაც ნამდვილად ასე არ არის. მეშვიდე ნომერი. პოსტერის სახლი. წარმოსახვითი მეგობრებისთვის იყო ანიმაციური სერიალი, რომელიც Cartoon Network სტუდიოში იქმნებოდა. ის თავდაპირველად 2004 წელს Cartoon Network-ზე 90 წუთიანი ფილმის სახით გამოვიდა, რომელიც მოგვიანებით 9 საათიანი ეპიზოდების სერიად გადაიქცა. სერიალი მოგვითხრობს სახლზე, რომელიც Madam Poster-მა შექმნა წარმოსახვითი მეგობრებისთვის, რომლებიც მაშინ ჩნდებიან, როცა ბავშვი მათ წარმოიდგენს. როდესაც ბავშვები იზრდებიან და აღარ სჭირდებათ თადებათ თავიანთი წარმოსახვითი მეგობრები, ისინი მიტოვების შემდეგ მოჰყავთ პოსტერის სახლში. იქ 1340 წარმოსახვითი მეგობარი ცხოვრობდა, მაგრამ ისტორიის ბოლოს Madam Poster-მა განაცხადა, რომ იქ უკვე 2038 მეგობარი ცხოვრობდა. ამ მეგობრებს შორის იყო მისი საკუთარი წარმოსახვითი მეგობარიც, რომლისგანაც ის არასდროს გაიზარდა. მთავარი პერსონაჟები იყვნენ Frances Postery, რომელსაც Frankie-ს ეძახიან, Maggie, რომელიც Terence-ის უმცროსი ძმა, ერთ-ერთი მთავარი გმირია. ის Blue შემქმნელია, რომელიც წარმოსახვითი მეგობარია. სხვა გამორჩეული პერსონაჟებია Goo, Cheesy, Wilty და Dukes-ი. ეს შეთქმულება კი Frankie-სა და Madam Foster-ის ეხება. ნიშნულოვანი კითხვა, რომელიც ამ შეთქმულებას ახლავს, არის: Frankie წარმოსახვითია? ეს თეორია 2014 წელს დაიწყო, როცა თეორეტიკოსებმა ივარაუდეს, რომ Frankie Madam Poster-ის უფრო ახალგაზრდა ვერსია იყო. ისინი ამჩნევენ მსგავს ტანსაცმელს. Frankie-ს აცვია იგივე ტანსაცმელი, რაც მის ბებიას.
მათ ფიზიკურ გარეგნობაშიც დიდი მსგავსებაა. არსებობს ვარაუდი, რომ ფრენკი თავად მოხუცმა ქალბატონმა გამოიგონა, რათა მისი ბავშვთა სახლი შეენარჩუნებინა, როცა თავად არ იყო სახლში. მას ძალიან მოსწონდა ბავშვთა სახლი და მეგობრები, მაგრამ იცოდა, რომ სწრაფად ბერდებოდა და ალბათ ვეღარ შეძლებდა მისი შენარჩუნებას დიდხანს. ამგვარი შეთქმულების მხარდამჭერი მტკიცებულებაა ის ფაქტი, რომ ფრენკის არ ყავს წარმოსახვითი მეგობარი და მას თითქოს არც აქვს ცხოვრება ბავშვთა სახლის გარეთ. ასევე ვარაუდობენ, რომ ის ხვდება ადამიანებს იმიტომ, რომ ისინი უფრო მოსწონს, ვიდრე მისი წარმოსახვითი მეგობრები. ან იმიტომ, რომ ისინი, ვისაც ხვდება, არ იციან მისი წარმოსახვითი მეგობრის სტატუსის შესახებ. თუმცა არსებობს ალტერნატიული თეორიაც. ის პასუხობს კითხვას: თუ ის წარმოსახვითია, მაშინ რატომ აქვს მას მართვის მოწმობა? ეს თეორია ყველაფერს ფრენკიზე აბრუნებს და ამბობს, რომ სინამდვილეში ბებია გარდაიცვალა და ფრენკი ვერ შეეგუა ამას. ამიტომაც გამოიგონა წარმოსახვითი ბებია. ქალბატონი ფოსტერის დამოკიდებულება ამას მიანიშნებს. ის ბავშვურად და ენერგიულად გამოიყურება, შედარებით სხვა ხანდაზმულებთან. შესაძლოა სწორედ ამიტომ ცხოვრობს მოზარდი ფოსტერის სახლში, რომ წარმოსახვითი ბებია ცოცხალი დარჩეს და არა იმისთვის, რომ მის გარდაცვალებას შეეგუოს. ნომერი 6. Edgar Allan Poe სამართლიანად ითვლება ყველა დროის ერთ-ერთ უდიდეს ავტორად. მიუხედავად იმისა, რომ მისი მოთხრობები და პოემები ყველასთვის არ არის მისაღები, მათი ჩვეულებრივ ბნელი ატმოსფეროსა და თემატიკის გამო უარყოფა შეუძლებელია, რომ Edgar Allan Poe თავისი საქმის ოსტატი იყო და მისი შემოქმედება კიდევ მრავალი ათწლეულის განმავლობაში იქნება განხილვის საგანი. მისი ყველაზე ცნობილი ნამუშევარი კორანი მოგვითხრობს კაცის ისტორიას, რომელიც ღამით გვიან საათზე თავის კარზე კაკუნს ისმენს, რაც მას აშინებს. როდესაც ბოლოს კარს აღებს, იგი პირისპირ ხდება ორანს, რომელიც შემდეგ მხოლოდ ერთი სიტყვით აღარასოდეს აწამებს მას. იგი ასევე ითვლება detective ჟანრის სინამორბედად, რადგან მისი მოთხრობა მგლელობები რუ მორგში მოგვითხრობს ასეთ დანაშაულზე, რომელიც ჩადენილია ჩაკეტილ ოთახში, რის გამოც პოლიცია და ყველა მონაწილე დაბნეულია, სანამ მოყვარული დეტექტივი C. August Dupin საქმეს არ გახსნის. მაგრამ Poe's ცხოვრება მარტივი არ ყოფილა. მისმა მამამ უბრალოდ მიატოვა ოჯახი 1800 წელს Poe's დაბადებიდან 1 წლის შემდეგ, ხოლო დედამისმა ტუბერკულოზით დაავადდა, რამაც 1 წლის შემდეგ მისი სიცოცხლე შეიწირა. ის და მისი მზრუნველი ოჯახი 1815 წელს ბოსტონიდან, მასაჩუსეტსიდან, ლონდონში, ინგლისში გადავიდნენ, მაგრამ 1820 წელს ისევ აშშ-ში დაბრუნდნენ. მან სამხედრო სამსახურში იმსახურა, ხოლო ძმის გარდაცვალების შემდეგ მწერლის კარიერა დაიწყო, მაგრამ ეს ისე არ წარიმართა, როგორც მას ჰქონდა დაგეგმილი. მისი ნამუშევრები უმეტესობისთვის ძალიან ბნელი იყო და დიდი დრო დასჭირდა, სანამ შეძლებდა ნორმალური შემოსავლის მიღებას. მისი ცოლი, Virginia Eliza Clem Poe, 1847 წელს გარდაიცვალა. მასაც ტუბერკულოზი ჰქონდა, რის შემდეგაც ის მძიმე დეპრესიაში ჩავარდა, საიდანაც სრულად ვეღარ გამოჯამთელდა. ბოლოს და ბოლოს მან აღიარება მოიპოვა თავისი ნამუშევრებისთვის და ამბობენ, რომ ის იყო პირველი ამერიკელი ავტორი, რომელმაც მხოლოდ წერით შეძლო საარსებო შემოსავლის მიღება. მიუხედავად იმისა, რომ მან საბოლოოდ მიაღწია წარმატებას თავის არჩეულ პროფესიაში, მიიჩნევა, რომ ცოლის გარდაცვალების შემდეგ ის არასოდეს ყოფილა ნამდვილად ბედნიერი. და მისი საკუთარი გარდაცვალებაც დღემდე დაფარულია საიდუმლოთი, რომელიც ზოგიერთი კონსპიროლოგის აზრით უფრო ბოროტია, ვიდრე გვაჯერებენ. საუბარი იმ დღეზეა, რომელიც იყო 1859 წლის 3 ოქტომბერი. Poe ნახევრად გონება დაკარგული იპოვეს ბალტიმორში და მოწმეების თქმით, ის ძლიერ შეწუხებული იყო, თხებო დახმარება სჭირდებოდა. მას სხვისი ტანსაცმელი ეცვა და გამუდმებით იმეორებდა სახელს Reynolds-ი. ეს ადამიანი არასოდეს დაუდგენიათ და დღემდე უცნობია, ვის გულისხმობდა, ან რა კავშირი ჰქონდა მას იმ მძიმე მდგომარეობასთან, რომელშიც Poe იპოვეს. შემდეგ იგი ვაშინგტონის სამედიცინო კოლეჯში გადაიყვანეს, სადაც მკურნალობა ჩაუტარეს, მაგრამ საბოლოოდ გარდაიცვალა. ის არასოდეს ყოფილა გონზე იმდენ ხანს, რომ აეხსნა რა დაემართა, ან რატომ გაუჩინარდა რამდენიმე დღით, სანამ გაცილებით მძიმე მდგომარეობაში გამოჩნდებოდა. აქ ჩნდება შეთქმულების თეორიები. ისინი ყურადღებას ამახვილებდნენ იმ ფაქტზე, რომ Poe არჩევნების დროს საარჩევნო უბნის გარეთ ქუჩაში იპოვეს. ისინი ფიქრობენ, რომ მისი გარდაცვალება დაგეგმილი იყო და რომ ის კუპინგის მსხვერპლი გახდა, რაც ნიშნავს, რომ საზოგადოებიდან უდანაშაულო ადამიანს ქუჩიდან აიყვანენ და აიძულებენ მრავალჯერ მისცეს ხმა, მაგრამ მხოლოდ მას შემდეგ, რაც მას ძალით აძლევენ ნივთიერებას, რომელიც მას უფრო დამყოლს ხდის. ეს რა თქმა უნდა არასოდეს დამკიცებულა, მაგრამ ზოგიერთი თეორეტიკოსი ფიქრობს, რომ სწორედ ეს ხსნის, რატომ იპოვეს Poe ესეთ საშინელ მდგომარეობაში და რატომ ვერ მიიღო მან სათანადო სამედიცინო დახმარება, რაც იმ დღეს მის სიცოცხლეს გადაარჩენდა. ნომერი 5. ძალიან პოპულარული ანიმაციური სერიალი Scooby-Doo პირველად 1969 წელს გავიდა ეთერში. გერმანულ Dogs, Scooby-Doo Frank Sinatra სიმღერის სტრიქონის მიხედვით დაარქვეს.
სერიალი ამ ძალსა და მის ოჯახზეა, რომელსაც Mystery Incorporated იქვია. მისი საუკეთესო მეგობარია შეგი, რომელიც ძალიან მშიერი თინეიჯერია. ასევე არიან Freddy, Elegantary ლიდერი და წითელწმიანი ლამაზმანი Daphne. მათთან ერთად არის გონიერი Velma, რომლებიც ერთად მოგზაურობენ ლურჯ მწვანე ნარინჯისფერ ვანში და იძიებენ ეროვნულ და ადგილობრივ მისტიკურ საქმეებს ზებუნებრივი ელემენტით. ერთ-ერთი პოპულარული თეორიის მიხედვით, ეს ჯგუფი სინამდვილეში მოგზაურობს იმისთვის, რომ ომში გაწვევას თავი აარიდონ. ამ თეორიის ლოგიკა ისაა, რომ სერიალის მოქმედება ვიეტნამის ომის პერიოდში ვითარდება. თეორეტიკოსები ასევე მიუთითებენ იმ ფაქტზე, რომ შეგი ჰიპის სტილს ატარებს, ხოლო Freddy, რომელიც საკმაოდ წესიერად გამოიყურება, მათ შორის გამოირჩევა და თითქოს არ ჯდება ამ გარემოში. მიუთითებენ, რომ ისინი ცდილობენ კანადაში წავიდნენ, რათა გაწვევას თავი დააღწიონ. Freddy და მისი საცოლე, ასევე აქტივისტი თინეიჯერი Velma კი მათ ეხმარებიან. საიდუმლოების ამოხსნა მათთვის უბრალოდ გვერდითი პროექტი იქნებოდა, როცა ისინი ქვეყნის მასშტაბით მოგზაურობენ. თუმცა კიდევ ერთი თეორია ცოტა უფრო შემაშფოთებელია. ეს თეორია ამ სამ პერსონაჟს აჩვენებს, როგორც მოჩვენებებს, რომლებიც 60-იან წლებში დაიღუპნენ. ამის დამადასტურებელი მტკიცებულებაა მათი ჩაცმის სტილი, რომელიც იმ პერიოდისას გავს. Scooby და შეგი კი არ იციან, რომ მათი მეგობრები გარდაცვლილები არიან. და ამ უცოდინრობის გამო დანარჩენი სამი აგრძელებს მათთან ერთად მუშაობას. იმედოვნებენ, რომ იპოვიან სხვა მოჩვენებებს, რომლებიც მათ თავიანთ რიგებში მიიღებენ, მაგრამ თითოეული საქმე თაღლითობად იქცევა. ფანებმა ასევე შემოგთავაზეს, რომ შეგი შეიძლება ჯადოქარი იყოს. ისინი მის ზებუნებრივ უნარს ასახელებენ, რომ შეუძლია ლევიტაცია და ნივთების გამოჩენა. პირველი მტკიცებულება ამის შესახებ გამოჩნდა ეპიზოდში სახელად High Rise Hair Raiser, სადაც მან შემთხვევით დაადო ჯადო და შემდეგ გააუქმა ის. საკმაოდ უჩვეულო შეთქმულება Scooby-ს ასახავს, როგორც საბჭოთა კოსმოსური ძაღლების პროგრამასთან დაკავშირებულს, სადაც საბჭოელები ატარებენ ექსპერიმენტებს გამრავლების პროგრამაზე, რათა შექმნან გონიერი ცხოველები, რომლებიც შეძლებენ კოსმოსში ფრენას და შესაძლო ლაპარაკსაც. ეს ვარაუდი გამყარებულია შოუს სათაურით Scooby-Doo, სად ხარ? თეორეტიკოსები ვარაუდობენ, რომ ცენტრალური სადაზვერო სააგენტო Scooby-ს ეძებდა პირველი სერიის ეთერში გასვლის შემდეგ, რაც მოხდა ცივი ომის პერიოდში და მას შემდეგ, რაც პირველი მთვარეზე გასეირნება შედგა. მეოთხე ნომერი. ჩვენ ყველა მოვისმინეთ სხვადასხვა შეთქმულების თეორიები პარანორმალურ მოვლენებზე. მაგალითად, რომ ზოგიერთი ცნობილი ადამიანი სინამდვილეში დემონია. რომ მოჩვენებებს შეუძლიათ ადამიანს თან გაახვნენ და მთელი ცხოვრება შეაწუხონ, ან რომ სოფლიოს გარკვეული ადგილები პორტალებია, რომლებიც ადამიანს სხვა რეალობაში გადაიყვანენ. ასევე არსებობს თეორია, რომ Necronomicon-ი, გამოგონილი წიგნი, რომელიც ავტორმა Howard Phillips Lovecraft-მა შექმნა, სინამდვილეში არსებობს და რომ Lovecraft-ი სინამდვილეში ცდილობდა ჩვენთვის ოკულტიზმის საიდუმლოები გაეზიარებინა, ისე რომ ეს ძალიან აშკარა არ ყოფილიყო. Lovecraft-ი, რომელიც 1890-დან 1927 წლამდე ცხოვრობდა, ცნობილი გახდა თავისი უცნაური მოთხრობებით, პოემებით, რომანებითა და ესეებით, რომელთა უმეტესობაშიც ზებუნებრივი ელემენტები და სხვა სამყაროს არსებები იყო აღწერილი. მაგალითად, Cthulhu, რომელიც მისი მოთხრობის Cthulhu-ს ძახილი პერსონაჟია და ეს ასევე მეტალიკის სიმღერის სახელწოდებაცაა. ეს არსება პირველად 1928 წელს გამოჩნდა და აღწერილია როგორც 8 ფეხის მსგავსი თავით, სახეზე საცეცებით, ქეცლიანი, რეზინის მსგავსი ტანით და ზურგზე გრძელი ვიწრო ფრთებით. ის ასობით ფუტის სიმაღლისაა და აქვს ადამიანის მსგავსი ხელები და ფეხები. საუკუნეების განმავლობაში Cthulhu მძინარე მდგომარეობაში იმყოფებოდა ჩაძირულ ქალაქ რლიეში, წყნარ ოკეანეში. როცა ვარსკვლავები სწორად განლაგდებიან, არსება იღვიძებს და ქაოსი იწყება. მთელი დედამიწა კატაკლიზმში ეშვება და კაცობრიობა თითქმის მთლიანად ნადგურდება. Necronomicon Cthulhu's მითოსის ნაწილია და Lovecraft-მა ახსნა, რომ წიგნისა და მისი სახელის იდეა სიზმარში დაებადა. მას ხშირად მოიხსენიებენ როგორც მკვდართა წიგნს და პირველად Lovecraft-მა იგი ახსენა მოთხრობაში სახელად მეძებარი. წიგნის ისტორიაზე წერაში Lovecraft-მა აღნიშნა, რომ თავდაპირველად მას ეწოდებოდა Al-Azipi, რაც არაბული სიტყვაა და აღნიშნავს ღამით გარკვეული მწერების მიერ გამოცემულ ხმას, რომელსაც ბევრი ადამიანი დემონების ყვირილის მსგავსად აღწერს. წიგნის ავტორი ნახევრად შეშლილი არაბი მამაკაცია, სახელად Abdul al-Hazredi, რომელიც Lovecraft-ის ორ ქმნილებას, Iog, Sothots და Cthulhu-ს ეთაყვანებოდა. ის გარდაიცვალა იდუმალ გარემოებებში 728 წელს, მას შემდეგ რაც მასზე უზარმაზარი არსება დაესხა თავს. მისი გარდაცვალების შემდეგ წიგნი ფილოსოფოსებმა შეისწავლეს, ხოლო 950 წელს იგი ბერძნულად თარგმნეს, სწორედ მაშინ ეწოდა მას ახალი სახელი, Necronomicon. წიგნის გარეგნობაზე ბევრი არაფერია ცნობილი, მაგრამ Lovecraft-ი არნიშნავდა, რომ იგი ტყავშია შეკრული და რამდენიმე მეტალის საკეტით არის დაბმული.
ციგნის შიგნით მკითხველი იპოვის აკრძალული ცოდნის კრებულს, მათ შორის შელოცვებს, რიტუალებს და ინფორმაციას უძველეს და დავიწყებ, მაგრამ ყველას არ შეუძლია მისი გახსნა და წაკითხვა. ამბობენ, რომ ვინცემ ტექსტს აიკითხავს, შეიტყობს საშინელ სიმართლეს რეალობის შესახებ და ამ ცოდნის მიღების შემდეგ გაგიჟდება. გარდა ამისა, ვინც ციგნის წაკითხვას წარმატებით შეძლებს გამოიძახოს საშინელი და უზარმაზარი არსებები, რომლებიც მთელ მსოფლიოში განადგურებას დათესავენ. მისი გამოყენება შესაძლებელია სხვა სამყაროებში, პორტალების გასახსნელად, ბნელი და აკრძალული მაგიური რიტუალების ჩასატარებლად და რეალობის შესახებ სიმართლის გამოსავლენად. რაც გულისხმობს იმას, რომ ყველაფერი, რასაც ვიცით და ვხედავთ, არა მხოლოდ შექმნილია, არამედ იმართება უძველესი არსებების მიერ, რომლებიც დღემდე არსებობენ. Necronomicon, რა თქმა უნდა, გამოგონილი წიგნია, რომელიც Howard Phillips Lovecraft-მა თავის გონებაში შექმნა. მაგრამ ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ ესეთი ტექსტი მართლაც არსებობს და მხოლოდ დროის საკითხია, სანამ ვინმე მის გამოყენებას გადაწყვეტს და ამით მსოფლიო ქაოსში ჩააგდებს. მესამე ნომერი, Family. Guy 1989 წელს გამოვიდა და მალევე მიიპყრო Fox-ის მაუწყებლობის კომპანიის ყურადღება. ის მოგვითხრობს არასტაბილური ოჯახის ცხოვრებაზე, რომელიც ერთი გიჟური სიტუაციიდან მეორეში გადადის. გრიფინები ცხოვრობენ Rhode Island-ის პატარა ქალაქში და მთელი შოუ უცნაური და პოლიტიკურად არასწორია. ოჯახი შედგება 6 ადამიანისგან, მათ შორის მამა, Peter Griffin, რომელიც მოუქნელი, მაგრამ კეთილი განზრახვების მქონე ირლანდიელი ამერიკელი კათოლიკეა. ის დაქორწინებულია ლოისზე, რომელიც სახლში მყოფი დედა და ასევე ფორტეპიანოს მასწავლებელი მდიდარი არისტოკრატების ოჯახიდან. მათ ჰყავთ 3 შვილი, მათ შორის მეგი, მოზარდი ქალიშვილი, რომელიც ყოველთვის პიტერის ხუმრობების ცენტრშია მისი არაპოპულარობის გამო. კრისი მათი კიდევ ერთი შვილია, რომელიც არც ისე ჭკვიანია და ცოტა ჭარბწონიანიცაა. შემდეგ არის სტუი, ბოროტი შვილი, რომელიც გარკვეულ ზრდასრულურ მანერებს ავლენს. ის თავისუფლად ლაპარაკობს და მას ხშირად ბრაიანი, მოსაუბრე ძაღლი ახლავს. ეს შეთქმულების თეორია სწორედ ამ პერსონაჟს ეხება, რადგან ზოგიერთი ფანი თვლის, რომ სინამდვილეში ძაღლი წერს მთელ შოუს. ერთმა Reddit-ის მომხმარებელმა ეს თემა ერთ-ერთ სუბრედიტზე გააზიარა და ერთ ეპიზოდს სახელად პიტერის პრობლემები მიუთითა. ერთ სცენაში ბრაიანი ამბობს, რომ წერლად მუშაობს და ამბობს ციტატას. ნახე ეს ყველაფერი, ეს არის ნედლი მასალა იმ სურათის დროისთვის, რომელსაც სიტყვებით დავხატავ. ამან თეორეტიკოს დააფიქრა. რა მოხდება თუ შოუში გამოგონილი სამყარო ბრაიანის დაუმთავრებელი რომანის ნაყოფია? ამის დამადასტურებელი მტკიცებულებაა ის, რომ მას გონივრული აზრის მატარებლად ავიქვამენ. მის მთელ ოჯახს აქვს გარკვეული გადაჭარბებული ნაგლოვანებები, რომლებიც მის თვალით ჩანს. ოჯახში ერთადერთი ადამიანი, ვისაც მეგის სიძულვილის მიზეზი აქვს, ბრაიანია, რაც ახსნიდა, რატომ არიან დანარჩენები ასე უხეშები მეგის მიმართ რომანში. რადგან ბრაიანის თვალში პიტერიც და კრისიც უგუნურები არიან, ეს შეიძლება იყოს მიზეზი, რადგანაც მათი სიბრიყვე ასე გადაჭარბებულად არის ნაჩვენების შოუში. ეს თეორია შეიძლება ასევე ხსნიდეს, რატომ არავის უკვირს მოსაუბრე და მოსიარულე ძაღლი, რატომ ახერხებს ის ქალაქის ყველა მიმზიდველ ქალთან ურთიერთობას. ზოგი აღნიშნავს სიუჟეტის ხარვეზებს, მაგალითად იმ ეპიზოდს, სადაც ის გარდაცვლილია, მაგრამ სიუჟეტი მაინც გრძელდება. მაგრამ შეიძლება ამაზეც იყოს პასუხი. სტუიმ ყველაფერი აუხსნა და მეორე ძაღლი ვინი სუპერ იტალიელად აღწერა. რა თქმა უნდა, ეს ერთადერთი შეთქმულების თეორია არ არის, რომელიც ამ შოუს უკავშირდება. ზოგიერთმა ივარაუდა, რომ შოუ არის განსაცმენდელი. პერსონაჟები თავიანთი ცოდობისთვის იტანჯებიან, ხოლო სტუი ბოროტი გენია, რომელიც ჩვილის ხელშია გამომწყდეული. ლოისი მდიდარი მემკვიდრეა, რომლის სასჯელიც არის ის, რომ ფინანსურად გაჭირებულ ურთიერთობაშია გამომწყდეული. ბრაიანი ინტელექტუალია, რომელიც ცხოველის ხელშია გაჭედილი. პიტერი ბავშვური ხანდაზმული კაცია, რომელიც წარსულს ეჭიდება. კრისიც და მეგიც ის ბავშვები არიან, რომლებსაც სკოლაში დასცინოდნენ და აწამებდნენ, ხოლო კუაგმაირი შეიძლება ინკუბუსს წარმოადგენდეს. სხვები ფიქრობენ, რომ მთელი სერიალი მოყოლილია ჩვილის პერსპექტივიდან, რომელიც შესაძლოა დედის სიცოცხლის დასრულებას ისურვებდეს. ამ თეორიის მიხედვით ბრაიანი იმიტომ შეუძლია ლაპარაკი, რომ ბავშვები თავიანთ შინაურ ცხოველებს პერსონიფიცირებენ. ნომერი 2. ზოგიერთი ყველაზე უცნაური შეთქმულების თეორიებიდან არის მოსაზრებები, რომ მთვარე სინამდვილეში არ არსებობს, ავსტრალია რეალური ადგილი არ არის და რომ დედამიწაზე ნაპოვნი ყველა ქვა რბილია, სანამ მას შეეხებიან. ადამიანების უმეტესობა ასეთ თეორიებს სკეპტიკურად უყურებს, მაგრამ ერთ-ერთმა მათგანმა ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში პოპულარობა მოიპოვა სოციალური მედიის პოსტების წყალობით, რომლებიც ამტკიცებენ, რომ 2026 წელს დედამიწის მიზიდულობა მცირე ხნით გაქრება.
ეს ჯორი ინტერნეტში 2026 წლის დასაწყისში გავრცელდა, როდესაც ვიღაცამ დაიწყო მტკიცება, რომ ჩვენი მიზიდულობა 12 აგვისტოს დაახლოებით 7 წამით შეწყდება და ამ მოვლენას ჩვენთვის კატასტროფული შედეგები ექნება. Postების მიხედვით NASA საიდუმლო დოკუმენტის სახელწოდებით პროექტი Anchor 2024 წლის ნოემბერში მედიაში გაჟონა. დოკუმენტში იყო მტკიცებულება იმისა, რომ სააგენტოს ეს მოვლენა წინასწარ იცოდა და ამ კონკრეტული თარიღისთვის მზადებას იწვევდა. ერთმა Instagram მომხმარებელმა თავის პროფილზე ავტვირთა ვიდეო, სადაც ჩანს, რომ კაცი მანქანაში ზის. ასევე იყო ტექსტი. 2026 წლის 12 აგვისტოს მსოფლიო 7 წამით დაკარგავს მიზიდულობას. NASA იცის ამის შესახებ. ისინი ემზადებიან, მაგრამ არ გვეუბნებიან რატო. ტექსტში ასევე იყო ნათქვამი, რომ მიზიდულობა კონკრეტულად 7.3 წამით გაქრება და შედეგად გამოწვეული კატასტროფა 40-დან 60 მილიონამდე ადამიანის სიცოცხლეს შეიწირავს. ისინი ამტკიცებენ, რომ ნებისმიერი საგანი, რომელიც მიწაზე არ არის დამაგრებული, ზემოთ ტივტივს დაიძლებს და 7 წამის შემდეგ ყველაფერი ისევ მიწაზე ჩამოვარდება. ამიტომ ისინი ფიქრობენ, რომ ბევრი ადამიანი ჰაერში აიწევა და შემდეგ ან თვითონ დაეცემა, ან დიდი საგნები დაეცემა მათზე. ისინი ასევე ამტკიცებდნენ, რომ უმეტესობა საგანი დაახლოებით 65 ფუტით აიწევა ჰაერში და ეს მთელ მსოფლიოში მასობრივ პანიკას გამოიწვევს. სხვა მომხმარებელი ამტკიცებს, რომ პროექტ Anchor-ს დაახლოებით 89 მილიარდი დოლარის ბიუჯეტი აქვს და NASA მას რამდენიმე წელია მუშაობს. ამას ემატება ვარაუდი, რომ სააგენტო სურდა ჩაეტარებინა ექსპერიმენტი, რათა ენახა, გადავრჩებოდით თუ არა დედამიწაზე გრავიტაციის გარეშე 7 წამის განმავლობაში. ზოგიერთი ამტკიცებს, რომ ამ გრავიტაციული ანომალიის შედეგი იქნება მინიმუმ 10 წლიანი აღდგენა ეკონომიკური კრახის შემდეგ. და რომ მოგვიწევს ჩვენი თემების თავიდან აშენება, რადგან დედამიწაზე თითქმის ყველა ინფრასტრუქტურა სერიოზულად დაზიანდება ან მთლიანად განადგურდება. ცნობილია, რომ მზის დაბნელება დაფიქსირდება 2026 წლის 12 აგვისტოს, მაგრამ უცნობია მიიღებენ თუ არა შეთქმულების თეორეტიკოსები ამას ნიშნად იმისა, რომ იმავე დღეს რაღაც უფრო ბოროტი მოხდება. რამდენიმე ექსპერტმა უკვე გააკეთა განცხადება და დაარწმუნა საზოგადოება, რომ იმ დღეს გრავიტაცია ჩვეულებრივად დარჩება და არავის სჭირდება რაიმე განსაკუთრებული ზომების მიღება, რადგან ეს თეორია სრულიად გამოგონილი და მცდარია. Number 1. 2008 წელს DreamWorks-მა გადაიღო საკულტო სათავგადასავლო კომედია Kung Fu Panda. ფილმი მოგვითხრობს Paz Pandas ცხოვრებაზე, რომელიც მოგვიანებით ხდება Kung Fu-s ოსტატი მძვინვარე ხუთეულთან ერთად, რომელშიც შედიან Viper-ი, Tigress-ი, Monkey, Crane-ი, Minnie-ი. სხვა ადგილას წინასწარმეტყველება მაჩვენა, რომ ბოროტი თოვლის ლეოპარდი, სახელად Tai Lung-ი, გაიქცეოდა მაღალი უსაფრთხოების ციხიდან და საჭირო იყო დრაკონის მებრძოლის არჩევა. ის, ვინც ამ ღირსი იქნებოდა, მიიღებდა დრაკონის გრაგნილის ძალებს. ამ ფილმთან დაკავშირებით რამდენიმე თეორია არსებობს. ერთ-ერთი მათგანი Tai Lung-ს ეხება. ერთი შეთქმულების თეორია ამბობს, რომ ის ყოველთვის დრაკონის მებრძოლი იყო. ამ თეორიაში ნათქვამია, რომ ამ პერსონაჟმა სინამდვილეში ფილმში წარმატებას მიაღწია, მიუხედავად იმისა, რომ საბოლოოდ დამარცხდა. Reddit-ის ერთმა მომხმარებელმა ახსნა, რომ მას არასდროს უარყვეს გრაგნილი ან დრაკონის მებრძოლად გახდომის პეტი. ეს ყველაფერი უბრალოდ გამოცდა იყო. Leopard's უნდა მიეღო უარი თავმდაბლობით, რის შემდეგაც Gragnils მას გადასცემდნენ. იმის გასარკვევად ღირს თუ არა მოწაფე ვარჯიშის დასრულებას, დოჯო გამოცდის შემდეგ უარს ეუბნებოდა Gragnils-ზე, რათა გაერკვია როგორი ადამიანი იყო იგი. თუ მათ დაეუფლნენ ბალანსისა და შინაგანი სიმშვიდის ხელოვნებას ფიზიკურ ვარჯიშთან ერთად, ასეთ უარს თავმდაბლობით მიიღებდნენ. ამ შემთხვევაში მოწაფე დაამტკიცებდა, რომ სრულყოფილია როგორც შინაგანად, ისე გარეგნულად, რის შემდეგაც ოსტატი აუხსნიდა მიზეზს და გადასცემდა Gragnils. თუმცა Tai Lung-მა თავმდაბლობით არ უპასუხა. ამის ნაცვლად ის სიბრაზითა და სიძულვილით აფეთქდა, ამიტომ Gragnili არ მისცეს. ეს იმიტომ არ იყო, რომ ის ღირსეული არ იყო. ეს იმიტომ იყო, რომ მან დაამტკიცა, რომ Gragnilis ღირსი არ იყო და შინაგანის სიმშვიდე ვერ იპოვა. კიდევ ერთი უცნაური თეორია კი ისაა, რომ მთელი შოუ აზიური მშობლობის შესახებ იყო. Tai Lung, Tigress-ი და Po წარმოადგენენ იმ სამი განსხვავებული ტიპის შვილს, რომელსაც აზიელი მშობლები ხედავენ. და ოსტატი Shipu ამ მშობლებს წარმოადგენს. თოვლის ლეოპარდი წარმოადგენს ოქროს ბიჭს, თავისი თვალსაჩინო ნიჭითა და იდეალური დამოკიდებულებით. მაგრამ როცა ის იზრდება, უფრო კონკურენტული ხდება და საბოლოოდ საკმაოდ გაბოროტდება, როცა იმას ვერ აღწევს, რაც სურს. Tigress-ი ბავშვებს შორის ფარული ფავორიტია. მას შთამბეჭდავი ნიჭი აქვს, მაგრამ Tai Lung-ის დონეზე არა. ის მას ჩამოუვარდება და არასდროს ეძლევა საშუალება თავის ინტერესებს მიხვეს.
ის იძულებულია იგივე გზაზე იაროს როგორც მეორე, მაგრამ იმავე სიყვარულს ვერ იღებს, რაც თაილუნგმა მიიღო. ის იზრდება და საბოლოოდ კარგად არის, მაგრამ შინაგან ბრძოლებს ებრძვის. შემდეგ პო არის გაუთვალისწინებელი ფაქტორი. მას არ აქვს თალენტები და მას ნაგავივით ექცევიან. ოსდაც არ ქონდა მის მიმართ არც ოცნებები და არც მოლოდინები, სანამ არ გაიგო, რომ ის ტრადიციული მებრძოლი არ იყო. შემდეგ ის ამხნევებს ფას, რომ თავისი გზა იპოვოს და მას სხვანაირად წორთნიან. ამ შეთქმულების მიხედვით, აზიელი მშობლები მათემატიკასა და მეცნიერებას დიდ პატივს სცემენ და ზოგიერთ ბავშვი ვერ ამართლებს მათ მოლოდინებს, რის გამოც ზოგ შემთხვევაში ემოციურად უბულებელყოფინი რჩებიან. დიდი მადლობა ყურებისთვის. თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, აუცილებლად დააწაკეთ მოწონების ღილაკს. ესევე არ დაგავეცლეთ გამოიწეროთ არხი და დააწვეთ შეტყობინების ზარს, რომ არ გამოგრჩეთ ჩვენი მომავალი ვიდეოები. მაგრამ მე top 5 unknowns ვარ და შემდეგ ვიდეოში ისევ შეგხვდებით.